დილა მშვიდობისა, 3 ოქტომბრის საქმიან დილას ვიწყებთ TV პირველზე. ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი. BMG საქმიანი დილით მოგესალმებით, მოკლედ შევბერეთ და დავიწყეთ. ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი სახელმწიფო მდივანი და Albright Stonebridge გრუპის ხელმძღვანელი კალბოტონი მადლენ ოლბრაიტი ფოთის პორტის გაფართოების პროექტის დაწყებას წერილით გამოეხმაურა. მისი განცხადებით ეს პროექტი იმის მიმანიშნებელია, თუ რისი მიღწევა შეუძლია შეერთებული შტატების და საქართველოს ერთად მუშაობას. მადამ ოლბრაიტმა იდეაში ისიც უნდა იცოდეს, რომ საპორტო გადაზიდვების და ინფრასტრუქტურის გარდა წელიწად ნახევარი ამერიკის ელჩის მიღება ვერ მოახერხეთ, თორემ ეხლა AC-ის გარდა ანაკლიის პორტის გარდა ქუთაისშიც გვექნებოდა პორტი დასრულებული და ომარ ნიშნიანიძე გვეყოლებოდა ქუთაისის მერად. ამერიკელების ხარდაჭერა არ გვაკლია და არც ევროპელები გვაკლებენ ყურადღებას და ფინანსებს. მეორეა როგორ ვიყენებთ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი, ევროკავშირი EU for Business-ის ინიციატივის ფარგლებში და გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაცია FAO ქართულ მწარმოებლებს კაკლოვანების წარმოების ზრდაში, მოდერნიზაციაში და საექსპორტო შესაძლებლობების აღმოჩენაში ეხმარებიან. მას შემდეგ, რაც რუსეთის ფედერაციამ და მისმა ცენტრობანკმა ოქროს სავალუტო მარაგების 13%-ზე მეტი ჩინეთში განათავსეს, ეს უკანასკნელი, ანუ ჩინეთი, ამერიკის შეერთებულ შტატებს ართმევს დომინაციას რუსეთის მარაგების განთავსებაზე და რუსეთის ფედერაცია. სად აქვს მას გადანაწილებული, ანუ სად არის გადანაწილებული ჩვენი ჩრდილოელი მეზობლისა და ოკუპანტის ოქროს მარაგები. სულ მალე საქმიანი დილას ედიტორია. ნორიოში კერამიკის მწარმოებელი საწარმო იხსნება, დასაქმდება 20 ადამიანი, წარმოება იქნება ევროპული ხარისხის, აცხადებენ ეკონომიკის სამინისტროში. სულ მალე დეტალებით საქმიან დილაში მოგიყვებით ახალ საწარმოზეც. აი, მიმდინარე წლის 9 თვეში კი სახელმწიფო ქონების პრივატიზების ტემპი 32%-ით არის შემცირებული. ამასთან წელს სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ ვერც ერთი სახელმწიფო საწარმო ვერ გაყიდა. დედაქალაქის ბიუჯეტი 2020 წელს 1,200 მილიონი იქნება. ამას ადასტურებს თბილისის მერი, ისევე როგორც კონსულტაციებს ამ თემაზე გახარიასთან და მაჭავარიანთან. ვანო მაჭავარიანზეა საუბარი. 2020 წელს ტურიზმის განვითარების ხელშეწყობისთვის ქვეყნის მასშტაბით მგზავრთა საჰაერო გადაყვანისთვის მთავრობა 6 მილიონი ლარის დახარჯვას აპირებს. ზუსტად ამდენის დახარჯვაა განსაზღვრული წლის განმავლობაში შიდა ფრენების სუბსიდირებაზე მომავალი წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის მიხედვით. განახლებული ბალნეოლოგიური კურორტი ოფიციალურად გაიხსნა. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით 72 ნომრიანი კომპლექსი ერთ-ერთი მასშტაბური საინვესტიციო პროექტია რეგიონში და მისი მთავარი მიზანი ადგილობრივი ტურიზმის განვითარების ხელშეწყობასთან ერთად საერთაშორისო ბაზარზე წყალტუბოს როგორც უნიკალური ბუნებრივი რესურსების მქონე დასასვენებელი კურორტის პოზიციონირება. პროექტის ინვესტიციის ჯამური მოცულობა 9,5 მილიონ ლარს შეადგენს. პროექტი 50 ქონება შენი სასტუმროსთვის. მის ფარგლებში ბორჯომის მუნიციპალიტეტში, სოფელ ციხის ჯვარში 30 ნომრიანი სასტუმრო ინფრასტრუქტურა მოეწყობა. პროექტის მხარდასაჭერად სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ ციხის ჯვარში მდებარე 16,000-ზე მეტი კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი აუქციონზე 51,000 ლარად გაყიდა. დილა მშვიდობის ყველას მოგესალმებით. ხმამაღლად და უმახიანად თან შენით ვიწყებთ. ანა ლაპიაშვილი, გიორგი ისაკაძე მოგესალმებით. ყველას ბედნიერ, წარმატებულ, ბარაქიან, მშვიდობიან 3 ოქტომბერს გისურვებთ. არაჩვეულებრივი შემოდგომის ამინდია. და არაჩვეულებრივი ამბები გვაქვს და დღეს მინდა დაგესწრო გიორგი და სწორია, კარგი ამბებით. თან ჩვენი მეგობრის და საქმიანი დილის მაყურებლისთვის ძალიან კარგად მოცნობი ნინია მაჭარაშვილის დის და ანი მაჭარაშვილის დარწმუნებული ვარ ძალიან წარმატებული კარიერის მხოლოდ დასაწყისის ნაწილიც და შესახებ უნდა მოგიყვათ. ძალიან მაგარი სიახლე გვაქვს გასაზიარებელი. ჰაგის უნივერსიტეტის ბიზნეს ადმინისტრების კურსდამთავრებულმა ანი მუშაობა Netflix-ის ამსტერდამის ოფისში დაიწყო. 1200 აპლიკანტ შორის შერჩეული. ანი როგორც თვითონ ამბობს, საღამოს სახლში Netflix-ის მაყურებელი აღარ იქნება მხოლოდ და დღისით სხვა მაყურებლებისათვის იმუშავებს. ანის Netflix-ის ამსტერდამის ოფისში მომხმარებლებთან ურთიერთობის მენეჯმენტი დაევალა.
როგორც ფიზიკურ, ისე ბიზნეს პარტნიორებთან კომუნიკაციის ფარგლებში, მათი შენარჩუნება და ახალი მომხმარებლების მოზიდვა, მომსახურების გაუმჯობესებაზე სრულასთან ერთად. ხო და წარმატებები უნდა უსურვოთ ამ ძალიან საამაყო ლოგოზე, ამ ძალიან მაგარ საქმეში, რომელიც მან ასე ქვეყნისგან ცოტა მოშორებით დაიწყო, მაგრამ დარწმუნებული რომ ძალიან ბევრი საინტერესო ეტაპი ელოდება ცხოვრებაში. საუკეთესო სურვილები ძალიან გაუმართლა Netflix. ცალსახად. ცოტა მეც ვიამაყებ. ჩვენი ოქროს თანაწამყვანის დედმამიშვილით ანას წარმატებები ნინიასაც. baby სუმალე დარწმუნებული ვარ, ყველაფერი ბრწყინვალედ და კარგად იქნება. მადლობა ესეთი კარგი ამბისთვის და გადავიდეთ ახლა შემდეგ უფრო ლოკალურ ამბებზე. ნორიოში, გარდაბნის რაიონში მდებარე სოფელ ნორიოში თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი კერამიკული ნაწარმის მწარმოებელი საწარმო გაიხსნება. ამ ინფორმაციას სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით საწარმო ევროპული ხარისხის კერამიკულ ნაწარმს გამოუშვებს, რომელმაც კონკურენცია როგორც საქართველოში არსებულ კერამიკისა და სამშენებლო ფილების მწარმოებელ ქარხნებს, ასევე სამშენებლო მასალების იმპორტიორ კომპანიებს უნდა გაუწიოს პროდუქციის დასამზადებლად ადგილობრივი ნორიოს თიხებისა და მდინარე დურუჯის ლამის ნარევი გამოიყენება. საწარმოს გასახსნელად ინვესტორი 550,000 ლარის ინვესტიციას განახორციელებს, დასაქმდება 20 ადამიანი, საწარმოს წლიური მოცულობა იქნება 40,000 კვადრატული მეტრის წარმოება. და ადგილობრივი ბაზარზე არის გათვლილი. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს CIP, ეს არის ქონების ეროვნული სააგენტო, სწორედ სამთავრობო პროგრამა აწარმოეს საქართველოს ფარგლებში, კომპანია გეოკერამიკას გარდაბანში და ნორიოში გადასცა სახელმწიფოს საკუთრებაში არსებული 12,600 კვადრატული მეტრი, ამ შემთხვევაში უძრავი ქონება. წარმატებები ახალ წარმოებას, ამ ბიზნესებს ყველას და უკლებლივ სჭირდებათ კაპიტალი, თანხები, რომ ამოიქოქონ იმგვარი და სხვა წარმოებები, რაც იქნება უპირობო და შეუქცევადი წინაპირობა ეკონომიკური ზრდისა, რეალური ზრდისა, დოვლათის შექმნისა, ჩვენი საერთო მთლიანი შიდა პროდუქტის სახით. ბოლო 2 დღის განმავლობაში ვისმენ მთავრობის, ეროვნული ბანკის, როგორც რეგულატორის და ზედამხედველის და ბიზნესის ამ ბანკების შეფასებებს, სწორედ მინიმალური სარეზერვო მოთხოვნის 5% შემცირების დადებით გადაწყვეტილებაზე, რომელიც ეროვნულმა ბანკმა კვირის დასაწყისში მიიღო მთავრობასთან კოორდინაციაში. უკლებლივ ყველა რესპონდენტი მიანიშნებს, რომ აღნიშნული შეამცირებს ინფლაციურ წნეხს, ქვეყანაში გაჩნდება უცხოური ვალუტის დამატებითი რესურსი, რაც საბანკო სექტორს საშუალებას მისცემს ბიზნეს თუ იპოთეკურ სესხებზე უფრო დაბალი საპროცენტო განაკვეთი შესთავაზოს მომხმარებელს. მოდი მოვისმინოთ განცხადებები და შეფასებები ამ თემაზე. ეს ნიშნავს, რომ დაახლოებით 700 მილიონი დოლარის დამატებითი რესურსი, უცხოური ვალუტის რესურსი იქნება შესაძლებელი, რომ გასცენ კომერციულმა ბანკებმა სესხებად. ეს ამავე დროს ნიშნავს, რომ საპროცენტო განაკვეთი ამ უცხოური ვალუტის სესხებზე შემცირდება. ჩვენ მთავრობა ამ ნაბიჯს სრულად მიესალმება და მხარს უჭერს. ეს შეგვიძლია ვიგულისხმოთ როგორც ერთ-ერთი ნაბიჯი სხვა ქმედებებთან ერთად, რომელიც იყო პირველი ინტერვენცია მერე რეფინანსირების განაკვეთის გაზრდა, რომელიც მნიშვნელოვნად დადებითად უნდა აისახოს როგორც კურსზე, ასევე ინფლაციაში, ვთქვათ, ამ დევალვაციის ასახვის რისკზე. ის ნაბიჯები, დღევანდელი და წინა დღეების, წინა პერიოდის, ბოლო პერიოდის ნაბიჯები, რომელიც გადადგა რეგულატორმა, ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვნად შეასუსტებს ინფლაციურ წნეხს. ეროვნული ბანკის დღევანდელ ინიციატივასთან დაკავშირებით, რომელიც შეეხება უცხოურ ვალუტაში სარეზერვო მოთხოვნების 5%-ით შემცირებას, ვფიქრობთ, რომ ეროვნული ბანკის დღევანდელი გადაწყვეტილებით ქვეყანაში გაჩნდება უცხოური ვალუტის დამატებითი რესურსი, რაც საბანკო სექტორს საშუალებას მისცემს ბიზნეს და იპოთეკურ სესხებზე უფრო დაბალი საპროცენტო განაკვეთი შესთავაზოს მომხმარებელს. უცხოურ ვალუტაში სესხების გაცემა კი თავის მხრივ გაზრდის უცხოური ვალუტის მიწოდებას, შეამცირებს ლარზე წნეხს და ხელს შეუწყობს ლარის გამყარებას. ეროვნული ბანკი დგამს ამ ნაბიჯებს, მათ შორის დღესაც, როდესაც სარეზერვო მოთხოვნები შეამცირა, რაც გამოათავისუფლებს კომერციული ბანკებისთვის გარკვეულ სავალუტო ნაშთებს და შეამცირებს წნეხს სავალუტო ბაზარზე. ჩემი კითხვა არის შემდეგი.
მაგრამ მოიცა კითხვა მოიცდის ბოლომდე, მანამდე მინდა BMG-ის მიერ მომზადებული ერთი ანალიტიკა წარმოგიდგინოთ, რომელიც ჩვენმა გუნდმა, კონკრეტულად შოთა ტყეშელაშვილმა ჯერ კიდევ 17 აპრილს ამ წლის BMG-ზე გამოაქვეყნა, რაღაცებს დავამატებ და მერე უკვე ჩემი კითხვა ბიზნეს მთავრობას, რეგულატორს. 18 აპრილიდან კომერციულ ბანკებს უცხოურ ვალუტაში 1 წლამდე ვადით მოზიდულ სახსრებზე მინიმალური სარეზერვო მოთხოვნა პროცენტული პუნქტით გაეზარდა და რის შედეგადაც ეს ნორმატივი 28% გახდა. ეს ცვლილება ეროვნული ბანკის მიერ 13 მარტს მიღებულ გადაწყვეტილებას უკავშირდება, რომლის შემდეგაც უცხოურ ვალუტაში სარეზერვო მოთხოვნა ეტაპობრივად 30%-მდე უნდა გაზრდილიყო, 28-დან 30-მდე ზრდა დაანონსებულად შედგა 16 მაისს. ეროვნული ბანკის გამარტებით დარეზერვების მოთხოვნის ზრდა ფინანსურ სტაბილურობაზე მოქმედ რისკების შემცირებას მოემსახურება. ეს იყო ეროვნული ბანკის ოფიციალური ახსნა ამ თემაზე, თუმცა მას შემდეგ კომერციულ ბანკებს 1 წლამდე ვადიანობის დოლარისა და ევროს რესურსის მოზიდვა გაუძვირდათ. იყო ასეთი დაშვებაც, რომ არ არის გამორიცხული ამ ცვლილებას უცხოური ვალუტის სესხის გაძვირება მოჰყოლოდა. მეტიც, ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის განცხადებით, ეს ნაბიჯი სწორედ იქითკენ არის მიმართული, რომ მან საკრედიტო ბაზარზე ლარის სესხების მიმზიდველობა შედარებით გაზარდოს, ანუ საუბარი იყო ლარიზაციის საკმაოდ გახმაურებულ პროგრამაზე, რომელსაც ყველა ადგილობრივი საერთაშორისო ორგანიზაციების და ჩვენი მხარდაჭერაც მის ცალკეულ პუნქტებს არ აკლდა და არც ახლა აკლია. თავად, რაც შეეხება ლარის დეპოზიტებზე არსებულ მინიმალურ სარეზერვო მოთხოვნას, ის უცვლელად 5%-ზე შენარჩუნდა. და რა არის ახლა ეს მინიმალური სარეზერვო მოთხოვნა? ძალიან მარტივად რომ აგიხსნათ, ეს არის ბანკში, აი თქვენს მიერ შეტანილი დეპოზიტის გარკვეული ნაწილი არა უშუალოდ ამ ბანკში, სადაც თქვენ შეგაქვთ, არამედ საქართველოს ეროვნულ ბანკში ინახება. ბანკებს ლიცენზიის შესანარჩუნებლად მთლიანი დეპოზიტების გარკვეული ნაწილი სწორედ ეროვნულ ბანკში უნდა ჰქონდეთ განთავსებული და მინიმალური სარეზერვო მოთხოვნის გაზრდა შემცირებით ეროვნულ ბანკს ქვეყანაში სესხების განაკვეთზე გავლენის მოხდენა შეუძლია, როდესაც სარეზერვო მოთხოვნა იზრდება. ბანკს კაპიტალის მოზიდვა უძვირდება ცხადია, რაც თავის მხრივ სესხის განაკვეთის ზრდაში აისახება და ეს ბუნებრივია მერე უკვე დაკრედიტების შემცირებას იწვევს. სარეზერვო მოთხოვნის შემცირებით კი კომერციულ ბანკებს დამატებითი რესურსები უთავისუფლდებათ სესხების გასაცემად, შედეგად განაკვეთები მცირდება ქვეყანაში, დაკრედიტების დონე კი იზრდება. სარეზერვო მოთხოვნის ზრდით საპროცენტო განაკვეთების ზრდის შემთხვევაში სესხის მიღების სურვილთათვის უცხოური ვალუტის სესხი ზრდება და ეს არის ცალსახა, რაც ბაზარზე ლარის სესხის კონკურენტუნარიანობას ზრდის და მიმზიდველობას და ეს იყო გათვლა ეროვნული ბანკისა. ახლა მე მაქვს ესეთი კითხვა. საქართველოს პარლამენტის, მთავრობის, ეროვნული ბანკის, ბანკირების, ბიზნესის მიმართ რა იყო განმაპირობებელი ფაქტორი, რომ ეროვნულ ბანკს ლარიზაციის გეგმის ერთ-ერთი უმთავრესი კომპონენტის ერთ-ერთი უმთავრესი კომპონენტი იყო ჩემთვის რეალურად, მაინც რომ წააღებინეთ უკან. ანუ შედარებით შეარბილებით. როდის და რა გარემოებაში იყო მართალი ეროვნული ბანკი? ამ წლის მარტში და მაისში, როდესაც ამ გადაწყვეტილებას იღებდა თუ ოქტომბერში, როცა ამ გადაწყვეტილებებში იქნა შეტანილი შესაბამისი ცვლილებები. ალბათ ყველაფერზე იმოქმედა იმ მოვლენებმა, რაც 20 ივნისს მოხდა, შეიქმნა არასასურველი მოლოდინები, რომელიც არ და ვერ იმართა და ამიტომაც გახდა საჭირო ამის გადახედვა და შერბილება. ალბათ ასეა, ხო, ამის ახსნა. თუ მაინც არის გარკვეული გადაცდომა, ასე ვთქვათ, არაპროპორციული ძალა იქნა გამოყენებული თავის დროზე რეგულაციებში, ამის გარდა, რაც ეროვნულმა ბანკმა მიიღო უნისონში მამუკა ბახტაძის კაბინეტთან ერთად სხვადასხვა გადაწყვეტილებები რეგულაციაზე. ანუ ზედმეტი მოუვიდათ, რაზეც არაერთხელ საკმაოდ ემოციურადაც წერდით, ვამბობდით და პასუხობდნენ. თქვენ არ ხართ მართლები. თქვენ არ ხართ კორელაციაში. და არ ხართ კორელაციაში სწორ აღქმასთან. რატომ არ გააპროტესტა გადაჭარბებული ნორმატივების, ღრები, რეგულაციები დაწესებული ეროვნული ბანკის მიერ საქართველოს პარლამენტმა, შესაბამისმა კომიტეტებმა? რატომ არ დაამუხრუჭეს თავის დროზე ეროვნული ბანკი თუ ის იღებდა რეგულაციისკენ და რეგულაციებისკენ გადაჭარბებულ გადაწყვეტილებებს? სად იყვნენ ბაზრის ძირითადი მოთამაშეები, ეხლა რომ დამწკრივდნენ და 5%-იან შერბილებას და ქებადიდებას რომ უძღვნიან ამ გადაწყვეტილებას? ერთ-ერთი უმსხვილესი მოთამაშე მე კი არა, საქართველოს პროკურატურის გამოისობით თელმა მსოფლიო მიცის, სადაც იყო.
დაკითხვებზე და ბრალის დასაყენებლად დადიოდა სამარცხვინო და ყოველად სამარცხვინო ფულის გათეთრების საქმის გამო. ქართული ბიზნესის დიდ ნაწილს ყველაზე ეს ნამდვილად არ ითქმის. მათ საკომუნიკაციო, PR და მარკეტინგულ გუნდებს, ბანკების და მთლიანად იდეაში შედარებით მსხვილი ბიზნესის ტოპ მენეჯმენტიდან თუ მფლობელებიდან და მათი აზროვნებიდან გამომდინარე, მათ აქვს წარმოდგენა, რომ საქართველოსი თუ არა დედამიწის ჭიპლარები არიან. რახან აქვთ შედარებით იოლი შემოსავლები და აქვთ ბიუჯეტი, რომელსაც განკარგავენ წლის განმავლობაში. და ეს ჭიპლარები კი არა, სრულად სხვა ალეგორია ან მეტაფორა სურს იდეაში გამოვიყენო ხოლმე ჭიპლარის მსგავსი და შესატყვისი. ეს არის ყალბი პრინციპულობისა და მოჩვენებითი კორპორატიული განვითარების მაგალითები. მათი წარმოდგენით ყველა და ნებისმიერი მათი მოსაზრების დისტრიბუცია შეიძლება მოხდეს, რადგან აქვთ ამის ბიუჯეტი. და ეს სიმართლეა, მათ ეს ბიუჯეტი აქვთ. თუმცა ერთში ვსწრებით, პატივცემულო ბიზნესმენებო. BMG არ შექმნილა იმისთვის, რომ თქვენი სეზონური ან მხოლოდ პოლიტიკურად დაბალანსებული ან ლოიალური გზავნილები გამოაქვეყნოს ჩვენი საქმიანი მაყურებლისთვის. BMG მათ შორის არსებობს შეფასებებისთვის და მათ შორის თქვენი საქმიანობის, ანუ ბიზნეს სექტორისა, რომელიც პერიოდულად იმგვარად გაზულუქთა, რომ გონია აქ ვინმეს იმაზე მეტი ამნეზია სჭირს, ვიდრე წარმოუდგენია. და ვერც ხვდებიან, რომ ამ ზულუქში და სიხარბეში ბევრი მათგანი მე-20 საუკუნეშიც ვერ დარჩა. დაიკარგა უბრალოდ. როცა თავის დროზე ქვეყნის განვითარების მთავარი მოტოები იყვნენ. ამ ქვეყანას მართლაც უსერიოზულესი პრობლემები აქვს მართლობაშიც და მედიაც, ბიზნეს მედიის სახით. ჩვენზე ვისაუბრებთ. ცდილობს არგუმენტირებული კრიტიკა დაუპირისპიროს ქვეყნის ეკონომიკური და საფინანსო პოლიტიკის გამტარებლებს. მივიღოთ პასუხები კითხვებზე, გაუზიაროთ სხვების, საკუთარი და მსოფლიო გამოცდილება. ან გნებავთ საუკეთესო პრაქტიკები სხვადასხვა საკითხებზე, რაც ყველას აწუხებს და მათ შორის მთავრობას და პარლამენტსაც. და აწუხებს გულწრფელადაც. ამისთვის მუდმივად სვლადი BMG-ს და Forbes-ის გუნდი ამ პლატფორმებზე ეპატიჟება ყველას და მათ შორის პირველ რიგში ბიზნესს, რომელიც ავანგარდში უნდა იყოს პროგრესისა, მაგალითი განვითარებისა და ისეთი გადაწყვეტილებებისა, რომელიც ქვეყნის განვითარებას გახდის შეუქცევაც და არა ფრაგმენტულად ლოიალურები და მუდმივად პოლიტიკურად მხნეები, როგორც ბიზნესის 98% შემთხვევაში ხდება. არავინს თხოვს ან მით უმეტეს ავალდებულებს ბიზნეს გმირობებს, ვისი რა საქმეა, კერძო განწყობები ან დამოკიდებულებები, მაგრამ ამის შემდგომ რაიმე ტიპის მენტორული ტონი იმის გამო, რომ მინიმუმ 30-50,000 დოლარი გაქვთ ჯამაგირი თვეში წლიური ბონუსების გარდა, ეგ თქვენი მენტორი, არაფერში გამოსადეგი განსწავლულობა, ემან სადმე მიაკუჩეთ. დაყენებული ზაუმნის სახით არ გაქვთ ხშირად მენტორობის უფლება, რადგან შეიძლება არ გავალდებულებთ გმირობას, მაგრამ დალოცვილო ასეთი გადაწყვეტილებებისგან დამიცავი მაინც პრევენცია გააკეთე, რომ მავნებლობა ფერხდებით განვითარებაში, რადგან ის, რასაც თქვენ შოულობთ თვეში, თქვენივე თანამშრომლები შოულობენ წელიწადში. და მე მინდა რომ მათაც კონდეთ მუღამი და мотиваცია, სწორად მოწყობილი რეგულაციებით ქვეყანა, რომ ამ სერიოზული მათი პირადი შემოსავლების გაზრდისკენ დროულად მივიდნენ და რაც მთავარია, სურვილი ჰქონდეთ, რომ მათი შემოსავლები გაიზარდოს, ბიზნესი აკეთონ და არა იმისა, რომ დროულად ჩააღწიონ რომელიმე აეროპორტამდე და მოხიონ ამ ქვეყნიდან. ჩვენ გვინდა ვაკეთოთ ყველაფერი, რომ ბიზნესი მეტად პასუხისმგებლიანი იყოს, მოქალაქეობრივად, ეკონომიკურ და საფინანსო პოლიტიკაში მეტად ჩართული, რომ ქვეყანა უფრო სწრაფად განვითარდეს. წარმოუდგენელია პასუხისმგებლიანი ბიზნესის გარეშე ამ ქვეყნის განვითარება. პასუხისმგებლიანი ბიზნესი კი CSR-ით მარიაჟი არ არის, რომელიც PR მარკეტინგისგან ვერ გაგირჩევიათ. პასუხისმგებლიანი ბიზნესი უპირველეს ყოვლისა პასუხისმგებლიანი მოქალაქეა მთელი საზოგადოების და არა მისი რომელიმე თუნდაც უმაღლესი ეშელონის თუ ელიტარული ნაწილის წინაშე. უკაცრავად და ასეა ეს. მეტად ვესაუბროთ ერთმანეთს და საზოგადოებას. უფრო დაზღვეული ვიქნებით ყველა შეცდომა გადაცნობისგან. რეზერვები დიდი ალბათობით სავალუტო რეზერვები არის საკმაოდ სერიოზული საფრთხის ქვეშ, რომ დაიხარჯოს ამ ხნის განმავლობაში. ყველანაირი სამთავრობო გზავნილები და ინდიკაციები სრულად იძლევა
ამის წინასწარი დადასტურების საშუალებას, არადა ეს რეზერვები იყო ფაქტიურად ერთადერთი, რაც შედარებით მშვიდად ამყოფებდა ისედაც მილევად რეჟიმში მყოფ ინვესტორებს თუ რიგით ეკონომისტებს, რას იზამ. დღეს ასეთი ხედვები და გადაწყვეტილებები პრევალირებს და ეს მისაღებია მათთვის, ვინც ამ ეკონომიკურ პოლიტიკას მისცა ხმა, მანამდე რამდენიმე საგულისხმო ამბავი რა ხდება მსოფლიოში რეზერვებთან დაკავშირებით და ხდება რუსეთის ბანკმა, ანუ ცენტრობანკმა, ანუ რუსეთის ეროვნულმა ბანკმა მიიღო გადაწყვეტილება მთელი თავისი სავალუტო რეზერვების, უпростоრად ოქროში ნომინირებული რეზერვების, რომელსაც ოქროს რეზერვებს ეძახიან, აი ამ რეზერვების 13.4% განათავსოს ჩინეთში. ეს დასტურდება რუსეთის ბანკის ვებ გვერდის მონაცემებიდან და ასევე ჩვენს მიერ ჩინეთის ოფიციალურ ვებ რესურსებზე, რაზეც მიგვიწვდება ხელი გადამოწმების შედეგად, თანხაში ის რაც რუსეთმა გაანათავსა, ეს არის დაახლოებით 65 მილიარდი დოლარი და რუსეთის ოქროს საერთო რეზერვები, სავალუტო რეზერვები ბოლო ჩვენი მონაცემებით დაახლოებით 488 მილიარდს შეადგენს. ამრიგად BMG-ის ინფორმაციით ჩინეთი იკავებს პირველ ადგილს უცხოური ინვესტიციებით და განთავსებებით, რადგან ინვესტიციებმა ბოლო 1 წლის განმავლობაში მოიმატეს 8.7%-ით და პირველად ხდება მსოფლიოში, რომ ჩინეთი გახდა ლიდერი რუსული განთავსებებით. ბოლო მონაცემები, რაც ჰქონდა, იყო გასული წლის და ჯერ კიდევ აპრილში შეერთებული შტატები ინარჩუნებდა პირველობას, თუმცა მათი წილი საგრძნობლად შემცირებულია 29-დან 10.2%-მდე, მას შემდეგ, რაც რუსეთის ფედერაციამ გასულ წელს ძალიან დიდი რაოდენობით გაყიდა ფასიანი ქაღალდები, რასაც ფლობდა შეერთებულ შტატებში. ასევე ღირს აღნიშნავთ, რომ სერიოზულად არის გაზრდილი იაპონიის წილი. დააკვირდით ამ ყველაფერში 1.7%-დან დიახ 10.2%-მდე. უცხოური განთავსებების მიმართულებით ესეც დიდ ნდობაზე და სტრატეგიულ პარტნიორობაზე მეტყველებს იაპონიის მიმართ სხვადასხვა ქვეყნებისა და ამ შემთხვევაში კონკრეტულად რუსეთის ფედერაციისა მიუხედავად კურილის კუნძულებზე და სხვა თემებზე არსებული სერიოზული გაუგებრობისა. რუსეთის ფედერაცია კი ასე გადაანაწილა დანარჩენი თავისი ოქროს სავალუტო მარაგები და იმედია BMG-ის საშუალებით მაინც გეცოდინება და უნდა იცოდეთ იმ ქვეყნის ეკონომიკური და გეოპოლიტიკური, მათ შორის ფინანსური მისწრაფებების შესახებ მისი რესურსების ფლობაზე, რომელიც ჩრდილოელის ნებისმიერ აქტივობას და სხვათა შორის აი ამ ნებისმიერი აქტივობის და ტონუსის განსაზღვრელია. იმ ჩრდილოელზეა საუბარი, რომელსაც 2008-ში არ დაუსრულებია ოკუპაცია, აგრძელებს მას და აგრძელებს ყოველ წელს. 2012-ის შემდეგაც და მას პოლიტიკურ ჟურნალისტიკაში და ლექსიკა-ფრაზეოლოგიით ბორდერიზაციას მართულხლართების პოლიტიკად ნათლავენ. ამიტომ უნდა ვიცოდეთ მტრის ანატომიაც, მათ შორის ფინანსური და ეკონომიკური, უნდა ვიცოდეთ თუ არ უნდა ვიცოდეთ პირველ რიგში რუსეთის ფედერაციისა. რუსეთი თავისი მარაგების 18.2%-ს მას აქვს ის დაბინავებული სახლში, თავად რუსეთის ფედერაციაში, 13.4% მოგახსენეთ გადავიდა ჩინეთში. გერმანია ინახავს რუსეთის ოქროს მარაგების და სავალუტო აქტივების 13.2%-ს, საფრანგეთი 11.6%-ს, იაპონია 10.2%-ს. შეერთებულ შტატებში რუსეთის ოქროს მარაგების და ვალუტის 9.25%-ია, დიდ ბრიტანეთში თითქმის 6%. კიდევ სხვადასხვა ორგანიზაციებზე მოდის 4.3%. არ დაგვავიწყდეს, რუსეთს ასევე განთავსება აქვს თავისი სავალუტო რეზერვებისა ჰოლანდიაში 2.5%, კანადაში და დანარჩენ მსოფლიოს ქვეყნებში გადანაწილებული აქვს 9.3% და AES აქვს სწორად დივერსიფიცირებული. მე ამიტომ ვიფიქრე, რომ ეს არის მნიშვნელოვანი და ამიტომ აკეთებს რეგიონალური დაფარვით BMG თქვენს მუდმივ ინფორმირებას სიახლეებთან დაკავშირებით. რეგიონიდან სხვათა შორის სიახლეები არ მხოლოდ დამმართველთ უკ, თუმცა სხვა ბევრის გამოჩნდება იმ შეხვედრებიდან გამომდინარე, რომელიც სომხეთში იმართებოდა. სხვათა შორის მეზობელი სომხეთი და მისი ხელმძღვანელი გეგმებს ძალიან ბევრი მიმართულებით საინტერესო დავითარებენ. რა როგორ გამოვა ამას ნახავთ, მაგრამ სომხეთს გეგმაში აქვს, რომ ენერგეტიკული ჰაბის ფუნქცია ითვირთოს. ევრაზიის კონტინენტის ტრანზიტული პოტენციალის ფორუმზე სიტყვით გამოსვლისას ბაშინიანმა თქვა,
თქვა, რომ ამ პროცესს ხელს ირანთან მჭიდრო თანამშრომლობა შეუწყობს. სომხეთის პრემიერი ამბობს, რომ კავშირის თავმჯდომარეობის პერიოდში სომხეთი ყველა ღონეს ხმარობდა პრობლემის გადასაჭრელად, რამაც შეიძლება სტიმული მისცეს ისეთ მნიშვნელოვან საკითხს, როგორც არის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის განვითარება და დივერსიფიკაცია, რაც კავშირის წევრ ქვეყნებს შორის ეკონომიკის და სავაჭრო ბრუნვის გაზრდას გამოიწვევს, ასევე ექსპორტის შესაძლებლობებსაც გაზრდის. პაშინიანი იმასაც ამბობს, რომ ევრაზიის კონტინენტი ყოველთვის იყო ეკონომიკური და კულტურული მოზაიკა, სადაც სომხეთის ისტორიულად აბრეშუმის გზაჯვარედინზე მნიშვნელოვანი ადგილი ეკავა. აი აქ საქართველოსაც არის ჩვენ და დავსვათ უკვე კითხვები. ამ შეხვედრის შემდეგ საფრანგეთის ელჩი სომხეთში ჯონათან ლაკოთი საკუთარ სოციალურ ქსელში აქვეყნებს ფოტოს სათაურით სომხეთის მრავალი ვექტორიანი დიპლომატია თავად ნიკოლ ფაშინიანის მიერ. პირველი სელფი 2018 წელს ფრანკოფონის საერთაშორისო მე-17 სამიტია გადაღებული. მეორე კი ევრაზიის კონტინენტის ტრანზიტული პოტენციალის ფორუმის დასრულების შემდეგ და აი ასეთია სხვაობა. ფოტოშორის გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის პრეზიდენტი ფრანკ ვალტერ შტაინმაიერი საქართველოს მეუღლესთან ერთად 6 ოქტომბერს სტუმრობდა. პრეზიდენტი თბილისში ქართულ ბიზნესმენებს შეხვდება და ის კახეთში ჩავა რამდენიმე ადგილობრივი ღვინის ქარხნის დათვალიერება აქვს გეგმაში, როგორც ამბობენ. ოფიციალური ვიზიტის კულტურული პროგრამის ფარგლებში კი შტაინმაიერი ალავერდის მონასტერსა და ერეკლე-მეფის მუზეუმს ესტუმრება და ვიზიტი 2 დღე გაგრძელდება, 8 ოქტომბერს დასრულდება შესაბამისად ეს ვიზიტი და დანარჩენთან დაკავშირებით ასევე გვეცოდინება სიახლეები, რომელსაც საქმიან მაყურებელს აუცილებლად გაუზიარებთ. მოდი საქართველოს დაუბრუნდეთ, ოღონდ ცოტა უფრო მასშტაბურადაც. იუსტიციის სამინისტრო ავრცელებს განახლებულ ინფორმაციას, რომ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის ხელისუფლების ეფექტიანობისა და რეგულირების ხარისხის მიმართულებით საქართველო კიდევ უფრო დაწინაურდა და ისტორიულად საუკეთესო შედეგი აჩვენა. ეს კვლევა მსოფლიო მმართველობის ინდიკატორები, მსოფლიოს 2014 და მსოფლიო ბანკის წევრ 186 სახელმწიფოს 6 ძირითად მიმართულებას აფასებს, სადაც საქართველოს 3 ინდიკატორით საუკეთესო მონაცემი აჩვენა, რაც კი აქამდე ჰქონია. მოკლედ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის კუთხით 100%-იანი სკალიდან 76.4% გვაქვს მიღებული და საუკეთესო 20-ში ვართ ევროპის ქვეყნების ჩამონათვალისა. ამ და სხვა დანარჩენ ამბებზე ვცვლად ვისაუბრებთ, იქამდე კი მოდით ახლა უკვე ბიზნეს სიახლეებს გადავხედოთ, რომელიც BMG-ს დახმარებით საქმიანი დილის მაყურებლისათვის შევკრიბეთ. კლინიკებთან ახლოს განთავსებულ საყოფაცხოვრებო ნარჩენების კონტეინერებში სახიფათო სამედიცინო ნარჩენების განთავსების შემთხვევაში ფიზიკური პირების დაჯარიმება დაახლოებით 12 ჯერ იზრდება, იურიდიული პირებისათვის კი 10 მაგი ოდენობის ჯარიმა გახდება სავალდებულო. ჯარიმები მკაცრდება სამშენებლო ნარჩენის უკანონო დაყრის შემთხვევაში. კანონპროექტის მიხედვით ჯარიმა 1 კუბურ მეტრამდე სამშენებლო ნარჩენის დაყრაზე, ფიზიკური პირის შემთხვევაში 1000 ლარამდე იზრდება და იურიდიული პირის შემთხვევაში ჯარიმა 3000 ლარი იქნება. 30 სექტემბრის მდგომარეობით საპენსიო შენატანების მოცულობამ 387 მილიონ ლარს გადააჭარბა. საპენსიო სააგენტოს მიერ გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით დაგროვებით საპენსიო სისტემაში ამ დროისათვის 896,526 უნიკალური მონაწილეა, საიდანაც 686,374 კერძო სექტორშია დასაქმებული, 210,152 კი საჯარო სექტორში. საქართველოში შესაძლოა მიკროავტობუსების წარმოება დაიწყო. ეს ინფორმაცია დედაქალაქის მერმა კახაკალაძემ გაავრცელა. მისივე თქმით, თბილისში მოძრავი ყვითელი მიკროავტობუსები ჩანაცვლდება, რასთან დაკავშირებითაც კომპანიასთან თბილისის მიკროავტობუსი კომუნიკაცია მას პირადად ჰქონდა. თბილისის მერი ამბობს, რომ კომპანია წინააღმდეგი არ არის და რამდენიმე შესაძლო ვარიანტიც განიხილება. აქ არის რამოდენიმე შეთავაზება. ერთი ეს არის ფორდის ახალი მიკროავტობუსების შემოყვანა კომპანიის მხრიდან და მეორე ეს არის საქართველოში წარმოების დაწყება. ეს გუშინდელ მთავრობის ხდომამდე იყო. თბილისის მთავრობის გუშინდელ შეკრებაზე კალაძემ ჩვეულად რამდენიმე თემაზე ერთდროულად ისაუბრა და არც სოციალურ ქსელებში თბილისში საგზაო მოძრაობის დაგეგმარების კრიტიკა და არც სხვა მხრივ შენიშვნები გამორჩენია და არც უპასუხოდ დაუტოვებია. არ არსებობს რეფორმები, რომელთაც ყველა იქნება კმაყოფილი, ამბობს კალაძე, თუმცა აღნიშნავს, რომ სხვაგვარად არ გამოვა.
ამასთან დაკავშირებით რომ დედაქალაქის მერიაში ჯიპებს არ წყალობენ, სამაგერო დედაქალაქის რამდენიმე უბანში ელექტრომობილებისათვის ელექტროდამტენები დამონტაჟდება და ისინი, ვისაც ელექტრომობილი ჰყავს და ვინც მუნიციპალიტეტის მთავრობას მიმართავს, დამტენებს სახლთან დაუმონტაჟებენ. ამასთან დაკავშირებით მოწოდებაც მოვისმინეთ გუშინ კახაკალაძისაგან, რომ ყველას, ვისაც ელექტრომობილი ჰყავს, შესაბამისად მერიას მიმართონ იმისათვის, რომ ელექტროდამტენები მიიღონ სახლთან ახლოს. კვირის ბოლოსთვის დედაქალაქში თბილისობის ყოველწლიური აღნიშვნა იწყება მუნიციპალიტეტის სამზადისთან ერთად. ჩვენც უნდა მოვემზადოთ. ერთი აუცილებელია ვიცოდეთ რა მიმართულებით შეგვიძლია თავისუფლად გადაადგილება ავტოტრანსპორტის გამოყენების შემთხვევაში და მეორე, სად რა ღონისძიება შეხვდებით თბილისობა 2019-ისათვის, რომელიც დედაქალაქის მთავრობამ ერთდროულად რამდენიმე უბანში დეტალურად გაწერა. მარიამ ადამიანი მოგუყვება ახლა ყველა დეტალს და უკვე სტუმართან ერთად გვერდება საქმიანი დილის ეთერში. მარიამ, დილა მშვიდობისა. ფილმშტების ან როგორც იცით თბილისობა 2019 5-6 ოქტომბერს არის ჩანიშნული უკვე შერჩეულია წინასწარ ლოკაციებიც მათ შორის არის რიყის პარკი სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით ასევე ორბელიანისა და ევროპის მოედნები ლეხთახევი და მეტეხის ხიდი როგორც თბილისის მერია ამბობს წელს თბილისობის პროგრამა იქნება მრავალფეროვანი სხვადასხვა აქტივობებით დატვირთული მოეწყობა ბავშვების კუთხე კონცერტებითა და სხვადასხვა ატრაქციონებით ასევე ჩანიშნული არის სხვადასხვა თემატიკის ფესტივალები მათ შორის კულინარიის ყველის ყვავილების მოეწყობა ასევე სპორტული აქტივობებით და კოსტუმირებული მსვლელობებით მაგალითად მეტეხის ხიდზე მოეწყობა ავტომობილების სპორტული და რარიტეტული ავტომობილების გამოფენა ხოლო ლეხთახევი ღიაცის ქვეშ მუზეუმად გადაიქცევა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი დასრულდება საპატიო თბილისელების დაჯილდოებით და გალა კონცერტით სახელად მე ვარ თბილისი უფრო დეტალურად ამ ჩანიშნული ღონისძიებებისა და აქტივობების შესახებ ნინუცა ბუცხრიკიძე მოგუყვება ღონისძიებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელი დილომშტობისა მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხარ ნინუცა უფრო დეტალურად რომ მოგყვეთ მე მოკლედ მიმოვიხილე მაგრამ შენ უფრო ჩასულად რომ მკითხა რა ხდება თბილისობაზე ორდღიან ფესტივალზე კი ბატონო დილომშტობის მივესალმებით თქვენ მაყურებელს და ყველას თქვენს და მათაც ვეპატიჟებით 5-ში და 6-ში მთელ თბილისში სამი ძირითადი ლოკაცია გვაქვს ეს არის ერთი სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით რიყის პარკი ლეხთახევი ევროპის მოედანი მეტეხის ხიდი როგორც თქვენ ახსენეთ და ორბელიანის მოედანი რადგან ახლა ჩვენ რიყის პარკში ვიმყოფებით ამ სივრცეით დავიწყებ მოკლედ რიყის პარკი 5-ში და 6-ში ფესტივალების თავშეყრის თავმოყრის ადგილია ასე ვთქვათ აქ იქნება ბავშვებისთვის ძალიან საყვარელი კონცერტები ანაბანა ბასტიბუ ბუბზიკების სტუდია ის საყვარელი კონცერტები რომლებიც მათ ძალიან უყვართ იქნება შოუზეს წარმოდგენა სწორედ აი ამ სცენაზე რომელიც ჯერ არ არის დასრულებული და მიმდინარეობს სამუშაოები აქ იქნება აუცილებლად გასტრონომიული ნაწილი გასტრონომიული ფესტივალი ის ცნობილი რესტორნები რომლებიც ქალაქის სხვადასხვა უბნებში არის მიმოფანტული 1-2 დღით აქ მოიყრიან თავს და აქ უმასპინძლებელ თბილისელებს და თბილისის სტუმრებს აქ იქნება აუცილებლად სპორტული და გასართობი აქტივობები ყველა ასაკის ადამიანისთვის აქ იქნება საბავშვო წარმოდგენები და პერფორმანსები როგორც თქვენ თქვით და ბევრი საინტერესო აქტივობა გარდა რიყის პარკისა ჩვენ როგორც ვიცით ევროპის მოედანზე გაიმართება არაჩვეულებრივი შოუ ეს იქნება უკვე 6-ში საღამოს მუარე ექსპერიენს რომელიც იქნება თეატრალური ფესტივალის ფარგლებში რაც შეეხება მეტეხის ხიდს აქ იქნება რარიტეტული და სპორტული მანქანების გამოფენა 2 დღის განმავლობაში როგორც უკვე გითხარით და ლეხთახევი გადაიქცევა 2 დღის განმავლობაში 48 საათიანი პროექტი იქნება მან წელს პირველად იქნება დღის და ღამის განმავლობაში მან მიმდინარე პროექტი მუზეუმი ღიაცის ქვეშ რაც შეეხება ორბელიანის მოედანს იქაც ძალიან კარგი და საინტერესო აქტივობები გვაქვს აქაურებისგან განსხვავებით იქ დამატებით გვაქვს პავილიონები იქნება 2 დიდი პავილიონი ერთი იქნება ქართული კინოს და მუსიკის და გაცოცხლდება ქართული კინო და მუსიკა როგორც ვიზუალურად ისე მსახიობების მიერ და იქნება რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში ჩვენთვის და სიახლეა დაძმობილებული და დამეგობრებული ქალაქების პარტნიორი ქალაქების პავილიონი სადაც წარმოდგენილი იქნებიან თვითონ საელჩოები და მათი წარმომადგენლები და გამოიტანენ თავიანთ ტრადიციულ სხვადასხვა კულტურას რაც შეეხება უკვე გალა კონცერტს და დაჯილდოებას ვინ იღებს მონაწილეობას და რა ტიპის დაჯილდოება გალა კონცერტს რაც შეეხება გალა კონცერტის ლოკაცია და ასე ვთქვათ თარიღი არის 5 ოქტომბერი 5 ოქტომბერს
საღამოს 8 საათზე დაიწყება ორბელიანის მოედანზე გალა კონცერტი. გალა კონცერტთან ერთად, რომელიც იქნება ძალიან საინტერესო და არ მინდა რომ დეტალებზე ვისაუბრო, ეს არის კონცეპტუალური კონცერტი, რომელსაც ქვია მე ვარ თბილისი და იქნება ძალიან საინტერესო და მე ყველას ვურჩევ რომ მოვიდეს ახალ განახლებულ ორბელიანის მოედანზე და უყუროს ამ არაჩვეულებრივ კონცერტს და გარდა კონცერტისა აქ იქნება საპატიო თბილისელის დაჯილდოებაც და ასე ვთქვათ ერთად დავაგვირგვინებთ ამ საღამოს შემდეგ უკვე ფოიერვერკით. ძალიან დიდი მადლობა. ნინსა ბუცხრიკიძე იყო ჩვენთან ერთად, როგორც მოისმინეთ ორდღიანი ფესტივალი საკმაოდ დატვირთულია თემატიკებით, ასე რომ ყველა ინტერესის დაკმაყოფილება შეძლებთ. მოდით და ესტუმრეთ 5 და 6 ოქტომბერს თბილისობა 2019-ს. მადლობა მარიამს და მის სტუმარს და ძალიან კარგი არის რომ თბილისობა წელს მიეძღვნება გია ყანჩელის სახელს და მნიშვნელოვანი იქნება ალბათ ამ ფორმითაც სიმპათიის თემის გამოხატვა ამ ადამიანის მიმართ რომელიც თითოეული მისი მსმენელისათვის არსებობს. მოთ ახლა ამედის პროგნოზს გადავხედოთ. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციები უნდა გაგაცნოთ, რომლის მიხედვითაც საქართველოში ამედი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან შემავალი გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით და მოსალოდნელია ცვალებადი მოღრუბლულობა, უმეტესად უნალექო ამინცველოდებით და აღმოსავლეთის ქარი იქროლებს. სოხუმსა და ბათუმში 29 გრადუსი იქნება, ქობულეთში 28 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ქუთაისში 31 გრადუსი ელოდებიან, ზუგდიდში 32 გრადუსია ნავარაუდები, ანაკლიაში 29 გრადუსი დაფიქსირდება, ოზურგეთში 31, ონში 28 გრადუსია მოსალოდნელი და გორში 29, ცხინვალში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 28 გრადუსი იქნება, მარნეულში 27, 28 გრადუსამდე გათბება ჰაერი რუსთავში, ახალციხესა და ბორჯომში, ბაკურიანში მაქსიმუმ 25 გრადუსი დაფიქსირდება, ახალქალაქში 24 გრადუსია ტემპერატურა მოსალოდნელი, სტეფანწმინდაში 16 და თელავში 27. თბილისში ცვალებადი მოღრუბლულობაა ნავარაუდები, უნალექოდ ჩაევლის დღეს, სუსტი ქარი იქროლებს და მაქსიმალური ტემპერატურა დედაქალაქში 26 გრადუსია მოსალოდნელი. ასე ამიდი გველდება დღეს, რა თქმა უნდა, რომელიც საქმიანი დილასთან ერთად იწყება და წინ გველდება ასე ძალიან საინტერესო სტუმრები და თემები ჩვენს რესპონდენტებთან ერთად, ოღონდ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. პირველი ოქტომბრიდან ტაქსების რეფორმის მეორე ეტაპი ამოქმედა. როგორ აფასებენ ამ რეფორმას, როგორც ტაქსის მძღოლები, ისე მომხმარებლები, ამის გარკვევას გუშინ მთელი დღის განმავლობაში ანუკა ჯოხაძე და ნინი ლონგურაშვილი ცდილობდნენ, მით უმეტეს რომ გამოხმაურება ბევრი და ბევრნაირი იყო. გაუწურდეთ თუ არა ტაქსებით გადაადგილება ტაქსით მოსარგებლებს და გეგმავენ თუ არა საფასურის გაზრდას თავად ტაქსის მძღოლები. ახლა პირდაპირ ეთერში მანქანიდან ანუკა და ნინი უნდა შემოგვიერთდნენ, რომელიც ტელეპიროლისაკენ მოემართებიან და იმედია არც დააგვიანდებათ სამსახურში ძალიან. დილამშვიდობისა, ანა გიორგი მივესალმები. საქმიანი დილის მაყურებელსაც. სხვათა შორის არ მეგონა ესე მალე თუ დამირეკავდით, იმიტომ რომ მე სულ რამდენიმე წუთში მივუახლოვდები ანუკა ჯოხაძეს, რადგან ჩვენ სხვათა შორის გუშინ დღიდან დავიწყეთ ამ თემაზე მუშაობა და ერთად გვინდა რომ მოგიყვეთ აი ამ ტაქსის რეფორმის შესახებ ჩვენ ჩავწერეთ როგორც ტაქსის მძღოლები, ასევე მოქალაქეები და თბილისის მერიის კომენტარიც გვაქვს. აი ანუკა ჯოხაძესთანაც მოვედი.
დილა მშვიდობისა. დამირეკა საერთაში ხარ. მართლად. მაშინ უნდა მივესალმო საქმიანი დილის მაყურებელს. მივესალმეთ და ანა გიორგი თქვენს მოგესალმებით. დარწმუნებულა ნინი უკვე გარკვეულ მიმოხილვას გააკეთებდა როგორ და იცი რა რაც მოვასწარი ის თქვი. თემაზე მუშაობა, მაგრამ პირველ რიგში მაინტერესებს უკვე თუ დაიწყე მიმოხილვა, ასე ვთქვათ, კონკრეტულად რაზე ვისაუბრებთ? ხო, იცი რა, რაღაც კონკრეტული დეტალები არ მომიყოლია ჯერ მაყურებლისთვის გამომდინარე იქიდან სულ რაღაცა რამდენიმე წამის წინ დამირეკეს მათაც. მოკლედ მივცეთ ახლა მაყურებელს ინფორმაცია მეორე ეტაპი, ტაქსის რეფორმის მეორე ეტაპის შესახებ, რომელიც სულ რაღაც 2 დღე არის, რაც ძალაში შევიდა და მაყურებელს გვინდა გავაგებინოთ თუ რა შედეგი დადო, ხო, რაღაცა ამ 2 დღეში გამომდინარე იქიდან რომ რეალურად მე მგონი რაც სანამ შედეგებზე საუბარს დავიწყებთ, კარგი იქნებოდა რომ მათთვის მიგვეწოდებინა ინფორმაცია ზოგადად რას მოიცავს ეს ტაქსების რეფორმის მეორე ეტაპი და სანამ მეორე ეტაპზე გადავიდოდეთ, მოდი ღვედი შეიკარი რომ პირდაპირ ეთერში არ დაგვაჯარიმო. ისეთი სიურპრიზი დამახვედრე, ჩავჯექი თუ არა, სხვანაირად მე მგონი არ შეიძლებოდა. მოკლედ, რაც შეეხება მოიცავს, მოდი მეორე ეტაპი, პირველ რიგში ეს მივაწოდოთ ახლა. საინტერესოა, რომ 1 ოქტომბრიდან A კატეგორიის ყველა ლიცენზირებული ტაქსი უნდა აკმაყოფილებდეს ვიზუალურ სტანდარტს, რომელიც, ასე ვთქვათ, ტაქსები უნდა იყოს აუცილებლად თეთრი ფერის, ასევე უნდა იყოს 4-კარიანი და მარცხენა საჭიანი. ეს არის, ასე ვთქვათ, ზოგადი მიმოხილვა, მაგრამ კიდევ არის ერთი დეტალი, ეგ მინდა და მე თქვა აუცილებელია რომ A კატეგორიის ტაქსის მძღოლს ჰქონდეს მანათობელი ნიშანი ტაქსის, რომელსაც ეწერება ტაქსი თბილისი. ხო და ტექ ინსპექტორების საკითხიც არ უნდა გამოგრჩეს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მხოლოდ A კატეგორიაზე არ არის საუბარი, როგორც A კატეგორიას ეხება, ისე B კატეგორიის ლიცენზირებულ ტაქსებს ეხება, წელიწადში 2-ჯერ არის სავალდებულო მათთვის ტექ ინსპექტირება და სხვათა შორის რადგან ტექ ინსპექტირებას შევეხეთ, მოდი მაყურებელს მოკლე კომენტარი მოვასმენინოთ გუშინდელი მთავრობის ხდომიდან კახა კალაძესი, რომელმაც თქვა რომ რეალურად ლიცენზირებულმა ტაქსის მძღოლების 30%-მა ვერ გაიარა ტექ ინსპექტირება. მოდი კახა კალაძის კომენტარი მოვისმინოთ და შემდეგ უკვე დაგებრუნდებთ. დათვალიერების გავლის შემდეგ 30%-მა ვერ მოახერხა დაეკმაყოფილებინა ის მოთხოვნები, რაც არის კანონით გათვალისწინებული. დაახლოებით 70-71% დარჩა, ვინც ლიცენზირებულია და გაიარა ტექ დათვალიერება, ამ რაოდენობის ნახევარზე მეც კატეგორიზაცია უკვე გავლილი აქვს. კარგი, აი ჩვენც დავბრუნდით და ეხლა უკვე შეგვიძლია რეალურად იმ 70%-ის კომენტარი მოვისმინოთ, ვინც რეალურად გაიარა ტექ ინსპექტირება და როგორც ვიცი შენ გუშინ ჩაწერე, ხო? მოახერხე და ვისთან რომელ ტაქსებთანაც მოახერხე ტაქსის მძღოლებთან გასაუბრება, შენ შემთხვევაში ისინი დადებითად აფასებენ. მერის ტაქსების როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს და ასევე იმასაც ამბობენ, რომ ამ რეფორმების გათვალისწინებით მათ როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს, ტაქსის ტარიფი არ გაუზრდიათ. არა, საფასური არ გაზრდიდა, ჩვეულებრივ როგორც არის ისე არის. ტაქსის საფასური ხომ არ გაზრდილა? არა. გაზრდას? არა, აზრია. ჯერ არა, არ გამიგია რა ვიცი. თქვენ უკვე მოისმინეთ ტაქსის მძღოლების კომენტარი და რეალურად თითქმის ყველა ამბობს რომ არ გაძვირებულა და არც აპირებენ ტარიფის მომატებას და მომხმარებლები მაინც. თუნდა მე რომ მომხმარებლები ჩავწერე გუშინ, ხო, მოქალაქეები რომ ჩავწერე, ვერ ვიტყვი რომ ყველა ამბობს რომ არ გაუძვირდათ დაადგილება ტაქსით, 50-50-ია, მოდი პროცენტულად რო ავიღოთ. ნაწილი ამბობს რომ გაძვირდა, ნაწილი ამბობს რომ არ გაძვირდა. მოდი ჩვენ რომ ბევრი არ ვისაუბროთ, ახლა მოქალაქეებს დავუთმოთ საეთერო დრო და შემდეგ უკვე დაგებრუნდებით კიდევ ერთი რესპონდენტით, რომელიც ამ ტაქსის რეფორმაზე საუბრობს. გაძვირებით ახლა ძალიან გაძვირებული არ არის მე მგონი. მე მგონი ცოტათი გაძვირდა, მაგრამ არა გასებით უშეობა. რავი, ხან 5-ით, ხან 3-ით, ხან 4-ით. არა, არ გაზრდილა, ისევ იგივეა. ლარი 2 ლარით გაძვირდა. სხვათა შორის ხალხისგან განსხვავებული პოზიცია დააფიქსირა ჩვენთან, ჩვენს კამერასთან გუშინ დილა კვაშილავა. მის ამბობს, რომ ამ მიმართულებით აუცილებელი იყო გარკვეული რეფორმების შემოღებაც და უნდა დარეგულირებული იყო ბაზარი. კარგი, მოდი ახლა მეტი სიცხადისთვის გელას კომენტარი მოვისმინოთ, რომ ჩვენ არ მოუყვეთ ყველაფერი, რასაც გელა იძახის და შემდეგ კვლავ დაგებრუნდებით. მსოფლიოში არც ერთი მოწესრიგებული ქალაქი, კარგი ქალაქი არ არსებობს, სადაც ტაქსის სისტემა არ არის დარეგულირებული. და აქვე მინდა აღნიშნო, რომ პირველ რიგში, როცა საუბარია რეგისტრაციაზე, როცა საუბარია სისუფთავეზე, როცა საუბარია მძღოლის კვალიფიკაციაზე, ხომ? და ქალაქში რაღაც ნიშანი რო არსებობდეს ზოგადად ტაქსის, ეს არის კარგი და მიღებული პრაქტიკაა. თავარი არის ის, რომ ჩვენ გადავდგათ სწორი ნაბიჯები, გავატაროთ ის რეფორმები, რომელიც გაზრდის და აამაღლებს სტანდარტს ქალაქში. ხოთა
შორის ირაკლი ხმალაძემ საქმის კურსის ეთერში ტაქსების რეფორმის მესამე ეტაპით დაანონსა, თუმცა ამ მიმართულებით დეტალებზე ყურადღება მას ჯერ არ გაუმახვილებია. მაგრამ დარწმუნებული ვარ, სულ მალე ამ კუთხეც გვექნება აუცილებლად მოვიქცევთ. ამისთვის არსებობს საქმიანი დილაც და საქმის კურსიც და ზოგადად მთლიანად BMG და მოდი მე მგონი დროა ხო რომ გავგვთიშონ, იმიტომ რომ მოვედით ტელევიზიის შენობასთან და გვინდა რომ მოვიდეთ სამსახურში ხო? ღვედი მაინც როგორ დაგავიწყდათ რა. კაი, ამოდით, დავაბრძანდით. გუშინ თბილისის მერის მოადგილემ სხვათა შორის ირაკლი ხმალაძეზეა საუბარი. დღის პირველ ნახევარში მტკიცებით ფორმაში ბრძანა, რომ გაწერილი და დაწერილი უკვე ჯარიმები არ ჩამოიწერებოდა სამაგიეროდ პარლამენტმა იმარჯვა. თუ ესე შეიძლება ითქვას, დღის ბოლოს ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარემ მამუკამ დინარაძემ თქვა, რომ 1 ოქტომბერს დაჯარიმებული ტაქსის მძღოლები ჯარიმებისგან სრულად გათავისუფლდებიან და ამაზე ინიცირება შესაბამისი სრულებებისა. ალბათ მომავალ სასესიო კვირაში მოხდება. მან განმარტა, რომ შესაბამისი გადაწყვეტილება იქიდან გამომდინარე მიიღეს, რომ გარკვეულმა ჯგუფებმა არასწორი მოლოდინების გაჩენა შეძლეს და მძღოლების შესწომაში შეიყვანეს. მამუკამ დინარაძის თქმით, პატრულთან კომუნიკაციის შედეგად მიღებული ინფორმაციის თანახმად საუბარია 700-ზე მეტ დაჯარიმებულ მძღოლზე. აქაც მოლოდინები. აქაც მოლოდინები და იმედი მაქვს, რომ ყველასთვის იქნება ეს ინფორმაცია მეტად, იმიტომ რომ წელიწადზე მეტი ამაზე საუბრობენ და არ ვიცი როგორ ახერხებენ პოლიტიკური ძალები თუ ამას გულისხმობდა ბატონი მამუკა, რომ რაღაც ნახევარ დღეში ან ერთ დღეში არასწორი მოლოდინები შექმნა და მე ამაზე პარლამენტს მუშაობა მოუწევს, მაგრამ ეს ამბავი ისეთია, როგორიც არის. მოდი ახლა ისე დავიწყოთ ბოდიშით, ანა. ხო, ძალიან დიდი ბოდიშია. მაგრამ თბილისი ვერ იქნება მხოლოდ ჯიპების ქალაქიო. ეს გუშინ მთავრობის ხომაზე კახაკალაძემ თქვა, ის ამბობს, რომ ხშირად ისმენს წუხილს ამა თუ პროექტთან დაკავშირებით, მით უმეტეს, როცა ამ პროექტის განხორციელებისას ადამიანებს დისკომფორტი ექნებათ მანქანის გაჩერებასთან დაკავშირებით თუ სხვა მიმართულებით. თუმცა თბილისის მერი ამბობს, რომ სხვანაირად შეუძლებელია და სხვანაირად საქმე არ კეთდება. ანუკა ჯოხაძე გუშინ სხვა თემაზეც მუშაობდა, გარდა იმისა, რომ დღეს დილით ასე მგზავრობს და გარდა იმისა, რომ კომენტარები ამ მგზავრობისათვის შეაგროვა, რა თქმა უნდა დაინტერესდა რა ბედი წევათ თბილისში ველობილიკებს, როგორ გაიზრდება ისინი, იქნება თუ არა გადახედulis გეგმა, რომელიც ამ დრომდე ვიცოდით და ასე შემდეგ. მოდით ნახოთ ამ თემაზეც კიდევ ერთი რეპორტაჟი. ეს ამსტერდამია, სადაც ველოსიპედით მოსიარული არაერთ ადამიანს შეხვდებით. ეს კი თბილისია, აქ ველობილიკებზე მოსიარულე ურბურბლიან ტრანსპორტზე მეტ ადამიანს ნახავთ. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ თბილისი ნამდვილად ვერ იქნება მარტო ჯიპების ქალაქი. ეს განცხადება თბილისის მერმა დღევანდელ მთავრობის ხდომაზე გააკეთა, რომელიც ბოლო პერიოდში სოციალურ ქსელში გავრცელებული განცხადებების ერთგვარი პასუხი იყო. საზოგადოების ნაწილი კრიტიკულად უყურებს დედაქალაქში არსებულ ველობილიკებს, რომლებმაც როგორც ისინი ამბობენ, დანიშნულება დღემდე ვერ შეიძინა. ეს ბექაა, რომლის გადაადგილების მთავარ სატრანსპორტო საშუალებად სწორედ ველოსიპედი მიიჩნევა. მისი თქმით, ამ მიმართულებით ქალაქში მთავარი გამოწვევა ველობილიკების საერთო ქსელის არარსებობა. რეკომენდაცია ჩვენი ველომოყვარულებისგან იქნება ის, რომ რაც შეიძლება მეტი ველობილიკი გაკეთდეს. მეორე პუნქტი არის ის, რომ დაკავშირდეს ეს ველობილიკები ერთმანეთთან, მივიღოთ ქსელური ეფექტი, რომ ველომოყვარულს შეეძლოს გადაადგილება ქალაქში უფრო ეფექტურად და მესამე გაუმჯობესდეს ქალაქში ჰაერის დონე და ეს უფრო გამოიწვევს მეტი ველომოყვარულის გადაადგილებას არსებულ ველობილიკს. მსგავს პრობლემაზე საუბრობს საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის თავმჯდომარე ეკა ლალიაშვილიც. ლალიაშვილი ამბობს, რომ მნიშვნელოვანია შეიქმნას ერთიანი ქსელი, რითაც უბნები ერთმანეთს დაუკავშირდებიან. წინააღმდეგ შემთხვევაში უკვე არსებული ველობილიკები თავის დანიშნულებას კარგავს. მისი თქმით, თბილისის მთაგორიანი რელიეფის მიუხედავად მაინც აქვს რესურსი, რომ საბოლოო ჯამში ქალაქის ველობილიკებით დაქცევა მოხდეს. როდესაც ქალაქის ხელმძღვანელობა აკეთებს და რესურს ხარჯავს ამისთვის, დაკავშირებული იყოს და მინიმუმ სტუდენტებისგან დავიწყოთ ჩვენ გამოყენება ამ ველობილიკების, რომ მაღლივიდან მაგალითად დაკავშირდეს იგივე პეკინის ქუჩას, დაკავშირდეს ჭავჭავაძის ქუჩას და ესე რაღაცა წრე შეიკრას. მიუხედავად იმისა, რომ დიახ, აქ არის მეტნაკლებად თაგორიანი ლოკაციები, შესაძლებელია იმ უბნების დაკავშირება, რომლებიც აბსოლუტურად ძალიან მარტივად ხელმისაწვდომი შეიძლება იყოს და ველოტრანსპორტი გამოყენებული იქნას. და ეს აღმართების, მცირე აღმართების პრობლემა არ არის, იმიტომ რომ დღეს ისეთი ველოსიპედებიც არსებობს, რომლებიც გვეხმარება ამ აღმართების დაძლევაში.
საინტერესოა რა გეგმები აქვს თბილისის მერიას უკვე არსებული ველობილიკების განვითარების კუთხით და არსებობს თუ არა უკვე წინასწარ შერჩეული ლოკაციები, საიდანაც ველოსიპედით მოსარგებლეები გადაადგილებას მოახერხებენ. როგორც თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძე განმარტავს, ამ ეტაპზე მუშაობა თბილისის სატრანსპორტო გენერალურ გეგმაზე მიმდინარეობს, რომელიც თავის მხრივ ველობილიკების ქსელსაც მოიცავს. იცით რომ კოსტავა-შარტავაზე რეაბილიტაციის პროცესში ასე ვთქვათ შეიკრა წრე, რომელიც პეკინსა და ამ ქუჩებს აერთიანებს, მაგრამ ეს ასე ვთქვათ ქსელი კიდევ გაფართოვდება. მხოლოდ ჭავჭავაძისა და ხიზანიშვილი ბეკუას ქუჩების რეაბილიტაციის პროცესში ამ ქსელს დაემატება დაახლოებით 4 კილომეტრიანი ველობილიკის შესაბამისი ინფრასტრუქტურა. საბოლოო ჯამში ყველაზე დიდი ქსელი, რომელსაც ჩვენ ვფიქრობთ საზოგადოებაში შევთავაზოთ, ეს არის დიდი დიღმიდან დაწყებული, ასევე გლდანიდან დაწყებული, საბურთალოს გავლით, ჭავჭავაძე საბურთალოს ქსელის შეკრა. ეს არის პირველი ეტაპი. დიდი დიღმის მიმართულებით ეს დაიწყება ლუბლიანადან და დასრულდება საბურთალოზე მაღლიბთან, საიდანაც ვაკეში გადასასვლელი ასევე მოეწყობა. გეგმები დიდია, მიზანიც ამბიციური. თუმცა იმისთვის, რომ ველოსიპედი ჩვენი ქალაქის სატრანსპორტო კულტურის ნაწილი გახდეს, ველობილიკების არსებობასთან ერთად ალბათ აუცილებელია სურვილიც. სურვილი იმისა, რომ ველობილიკებზე არა ფეხით, არამედ თავად ველოსიპედით გადავადგილდეთ. იმედია ველობილიკების თემა მოწესრიგდება, უფრო მეტი ველომოყვარული გამოჩნდება ქუჩაში და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის მათ შორის დაცული იყოს როგორც ფეხით მოსიარულეთა უფლებები, ასევე პარკინგთან დაკავშირებითაც არსებობდეს ადგილები, სადაც ადამიანები, ვინც ავტომობილით გადაადგილებას ირჩევენ, ან უბრალოდ ამ საშუალების გამოყენების გარეშე ვერ მოახერხებენ საკუთარი თქვა საქმიანობის დაგეგმილ დროში განხორციელებას, რაიმე ფორმით ჰქონდეთ შესაძლებლობა რომ ალტერნატივა აერჩიონ. დედაქალაქის მერს 2 წელი თბილისის მერიაში მუშაობისა ნოემბრის დასაწყისში შეუსრულდება. ნახოთ როგორ იქნება მომავლის გეგმები, თუმცა კახაკავალძე უცხო არც ქართული ოცნების ხელისუფლებისათვის წინა წლებში ყოფილა. ქართული ოცნება 7 წლის წინ მოვიდა ხელისუფლებაში, მათი შეფასებებისთვის და პოლიტიკური დიაგნოზისათვის პირველი სხვა ეთერები უფრო გამოსადეგი უნდა იყოს ჩვენი მაყურებლისათვის. საქმიან ეთერში კი მთავარ აქცენტს რა თქმა უნდა რიცხვებზე და სტატისტიკაზე გავაკეთებთ. ლევან თაღიაჩულმა VPN-ზე დაყრდნობით ვრცელი ანალიზი მოამზადა და ის განავრცობს თემას თუ როგორ აფასებს სტატისტიკური მაჩვენებლები ქართული ოცნების 7 წლიან მმართველობას. ლევან დილამშვიდობისა. დილამშვიდობის ანა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ოცნების ამჟამინდებმა ლიდერებმა 1 ოქტომბერს ომახიანად მიულოცეს საზოგადოებას მათი ხელისუფლებაში მოსვლის 7 წლის თავი. შეგახსენებთ, რომ ქართული ოცნება ხელისუფლებაში 2012 წლის 1 ოქტომბერს ჩატარებული საპარლამენტო არჩევნების შედეგად მოვიდა. მაშინ კოალიციამ არჩევნებში ხმების 54%-ზე მეტი მოიპოვა, მეორე გამარჯვება კი 2016 წელს შედგა. მაშინ მმართველმა გუნდმა ხმების 48.7% აიღო. მათი მომავალი შემფასებელი ცხადია ამომრჩეველი იქნება 2020 წლის არჩევნებში, თუმცა საინტერესოა გადავხედოთ 7 წლის რიცხვებს და მონაცემებს, რომელიც შედარებით ობიექტურ რეალობას გვაჩვენებს. დავიწყოთ არა ბოდიშით, არამედ ეკონომიკური ზრდით. თუ საქსტად დაუჯერებთ, ოცნების პერიოდში ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა მათი მმართველობის პირველ წელს იყო, როდესაც მთლიანი შიდა პროდუქტი 6.4%-ით გაიზარდა. შემდეგ იყო 3.4%-იანი ზრდა, 4.6 2015-16 წლებში თითქმის განახევდა ტემპი, 2.9 და 2.8%-ით გაიზარდა ეკონომიკა და შედარებით უკეთესი სიტუაცია გვაქვს ბოლო 2 წელს, როდესაც მთლიანი შიდა პროდუქტი როგორც ეკრანზე ხედავთ 4.8 და 4.7%-ით იზრდებოდა. რამდენად საკმარისია ეს რიცხვები, ეს ცალკე საკითხია. მარტივი ჭეშმარიტებაა, რომ მსგავსი ეკონომიკური ზრდით ევროპის ყველაზე ღარიბ ქვეყანასაც კი ვერ დავეწევით რამდენიმე 10 წლეულში, ასე რომ ნამდვილად არ აქვთ მათ თვითკმაყოფილების უფლება. ამის საშუალებას არც პირდაპირ უცხოური ინვესტიციები გვაძლევს, რომლის გამოც ხელისუფლება ბოლო პერიოდში კიდევ უფრო მეტად გახდა კრიტიკის ობიექტი. ამ კუთხით ოცნების ხელისუფლება ყველაზე წყალებში ყოჩაღი 2013-17 წლებში იყო, თუმცა 2018 წელს FDI თითქმის 2012 წლის წინანდელ ნიშნულს დაუბრუნდა. ექსპერტები ხშირად სწორედ ამ მონაცემს იშველიებენ ლარის კურსის შეფასებისას და რთულია მათ არ დაეთანხმონ, რადგან უცხოური ვალუტის შემოდინების ერთ-ერთი მთავარი წყარო სწორედ პირდაპირ უცხოური ინვესტიციებია. გადავიდეთ ინფლაციაზე. 2012 წელს დეფლაცია ჰქონდა საქართველოში, მომდევნო 4 წლის განმავლობაში 2015-ის გარდა ინფლაცია 2.5%-ს ნამდვილად არ აცდენია. 2017 წელი ამ კუთხით ყველაზე გამორჩეული იყო, სწორედ ამ პერიოდში ჰქონდა ოცნების ხელისუფლების დროს ყველაზე მაღალი ინფლაცია 6.7%. 2018 წელს კი ეს მაჩვენებელი 1.5%-მდე დავიდა.
რაც შეეხება 2019 წლის აგვისტოს მონაცემებს, წლიური ინფლაცია 4.9%-ია. უმუშევრობა საზოგადოებისთვის დღემდე აქტუალურ პრობლემად რჩება. სტატისტიკას რომ ჩავხედოთ, ვნახავთ, რომ 2012 წლის შემდეგ ის დაახლოებით 5%-ით ნამდვილად შემცირდა და დღეს უმუშევრობის დონე 12.7%-ია. თუმცა აქ გასათვალისწინებელია მეთოდოლოგია და ის ფაქტი, რომ აქ არ შედიან ადამიანები, რომლებსაც მაგალითად მცირე ზომის ბაღი აქვთ სახლში და იქ მოყვანილ პროდუქტს პირადი მოხმარებისთვის იყენებენ. ანუ სტატისტიკის ეროვნული სამსახური მსგავსი ტიპის ადამიანებსაც თulis დასაქმებულად. საინტერესოა საშუალო ხელფასიც 2012-13 წლებში, რომელიც 400 ლარითაა მომატებული, ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის პერიოდში საშუალო ანაზღაურება საქართველოში 712 ლარი იყო, დღეს კი 1124 ლარს შეადგენს, თუმცა მეორე საკითხია მისი მსყიდულობით უნარიანობა და ინფლაციასთან თანაფარდობა, რადგან მთავარი ის პროდუქტი თუ მომსახურება, რასაც თანხის სანაცვლოდ იღებთ. და ბოლოს ყველაზე აქტუალური ბოლო პერიოდში ლარის კურსი 2012 წელს $1 1.65 ლარის ყიდვას შეძლებდით, მაგრამ როგორც ხშირად ვახსენებთ, ეკონომიკის თერმომეტრი ნამდვილად ვერ გამოვყურება ჯამრთელად და ფაქტია სიცხესაც არ უჩივის. გრაფიკზე ხედავთ, როგორ იცვლებოდა ლარის გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებით. ხელისუფლება კი, რომელიც ბოლო პერიოდში ძირითადად რეგულაციებით იწონებს თავს, მუდამ გვახსენებდა 2014 წლის შემდეგ, რომ ეს უბრალოდ დროებითი მოვლენა იყო და ლარის კურსი დასტაბილურდებოდა. შედეგად მივიღეთ ლარისა და დოლარის თანაფარდობა 1:3-თან, რამაც გააძვირა იმპორტირებული საქონელი, საწვავი, სურსათი და მედიკამენტები. ბევრი რომ ახალ გავაგრძელო, გეტყვით, რომ მთავარი ინდიკატორი და სანდო წყარო მხოლოდ თქვენი მაცივარი იქნება, რომელიც ნებისმიერ სტატისტიკაზე უფრო ხელშესახები და მარტივად დათვლადია. ეხლა უნდა პრინციპში შენგან ველოდებოდეთ ჩართვას ნინის და ანუკას შემდეგ რომ გამოხსნიდი სახლში მაცივარი თორე სიამონები. ხო, ჩვენ მაცივართან დაკავშირებით ვახობ რომ საინტერესო ამბებს მოყვება სანაიას გულისხმობ, რა თქმა უნდა. მადლობა ლევან მიმოხილვისათვის. წინ ახლა ჩვენ პატარა სარეკლამო პაუზა გვექნება და დღევანდელ სიახლეებზე, რომელიც ცოტა მომავალში სტატისტიკაშიც აისახება, რეკლამის შემდეგ მოგიყვებით. 30 მილიონი დოლარი დაუჯდება უკრაინას ჯაველინის სისტემის 150 რაკეტის და 2 გამშვები ინფრასტრუქტურის შეძენა შეერთებული შტატებისაგან, რაც უკვე მოიწონა და მწინარედ დაადასტურა შეერთებული შტატების კონგრესმაც და სენატმაც. ამერიკული Forbes-ის გუშინდელ თემას ვაგრძელებთ და მას შემდეგ, რაც უმდიდრესი ამერიკელთა მორიგი 400-ეული გამოქვეყნდა, ასევე დავაჯამეთ, რომ შარშანდელთან შედარებით უმდიდრესი ამერიკელების ქონება რეკორდულ 2 ტრილიონ 96 მილიარდს აღწევს, რაც 2.2%-ით მეტია ვიდრე გასული წლის მაჩვენებლები. მოგზაურებს ამსტერდამში სასტუმროს ნომრის ღირებულების საფასურის გარდა გატარებული თითო ღამისათვის დამატებით 3 ევროს გადახდა მოუწევთ. CNN Travel-ის ინფორმაციით, ევროპის მასშტაბით ყველაზე მაღალი ტურისტული გადასახადი ჰოლანდიის დედაქალაქში უკვე 2020 წლიდან დაწესდება. თბილისში მოსანახულებელი ტურისტული ობიექტების მარშრუტს კი თბილისის მერია დაადგეს, ამასთან დაკავშირებით საქართველოს პარლამენტში მიდის მსჯელობა. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტის ბიუჯეტი 2020 წელს $1.315 მილიონ ლარზე მეტი მოცულობის იქნება. საერთაშორისო მაგისტრალურ გზებთან ერთად მნიშვნელოვანი თანხა მათი გეგმის მიხედვით რეგიონულ და მთის გზის პროექტებზე უნდა დაიხარჯოს. ორგანიზაცია ალიანსი უსაფრთხო გზებისათვის კი შინაგან საქმეთა სამინისტროზე დაყრდნობით აღნიშნავს, რომ იანვარ-აგვისტოს მონაცემებით საქართველოში 3764 საგზაო შემთხვევა მოხდა, რომლის დროსაც 314 ადამიანია დაღუპული და 5212 დაშავებული. 2020 წელს თბილისი დამატებით 201.12 მეტრიან ავტობუსს შეისყიდის. დედაქალაქის მერის ინფორმაციით, ამასთან დაკავშირებით შეთანხმება უკვე მიღწეულია. თბილისის მომავალი წლის ბიუჯეტი დაახლოებით $1.2 მილიარდი იქნება, რაც 2019 წელთან შედარებით 130 მილიონით გაზრდილი მაჩვენებელია. კონკრეტულად როგორ გეგმავს დედაქალაქის მთავრობა ბიუჯეტის განაწილებას, ეს ჯერ არ ვიცით, მაგრამ კახაკალაძე ამბობს, რომ 2020 წელს საკმაოდ ბევრი მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდება. რაც შეეხება 2020 წლის ბიუჯეტს, მე მქონდა კომუნიკაცია ბატონ პრემიერ-მინისტრთან გიორგი გახარიასთან, მქონდა ასევე კონსულტაციები ფინანსთა მინისტრთან. ჩვენ დეტალურად სიღრმისეულად განვიხილეთ 2020 წლის ბიუჯეტი, განსახორციელებელი პროექტები და მინდა გითხრათ, რომ 2020 წლის ბიუჯეტი იქნება კიდევ უფრო მეტი, დაახლოებით $1.2 მილიონ ლარამდე.
დედაქალაქის მთავრობაში არც მიმდინარე პროექტებს და იდეებს უჩივიან, მათ შორის საქართველოს პარლამენტმა პლენარულ სხდომაზე განიხილა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ცვლილებების პროექტი, რომელიც თბილისის უფლებას აძლევს დაადგინოს ტურისტული ობიექტების დათვალიერების სპეციალური მარშრუტი, რომელთაც ამ სფეროში დასაქმებული პირები ისარგებლებენ. შესაბამისად, დედაქალაქის ფარგლებში განლაგებული კულტურული მემკვიდრეობის ობიექტების დათვალიერების მიზნით ტურისტული ან სპეციალური გადაყვანის განხორციელება ტურისტული მარშრუტის დარღვევით სანქცირებას გამოიწვევს. პროექტში არსებული ჩანაწერის თანახმად კი ტურისტული საქმიანობით დაკავებული ავტობუსების ან იგივე საქმიანობის განმახორციელებელი სხვა ნებისმიერი სატრანსპორტო საშუალების დედაქალაქის ტერიტორიაზე მერის მიერ დამტკიცებული მარშრუტის დარღვევით ჯარიმების ოდენობა დაახლოებით 100 ლარის ფარგლებშია. აბასთუმნის ობსერვატორია კი განათლების სამინისტროს კონტროლის ქვეშ გადადის. ამასთან დაკავშირებით მთავრობის 30 სექტემბრის დადგენილებაში ვკითხულობთ. დოკუმენტში წერია, რომ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს გამოეყოფა მის სტრუქტურაში შემავალი დამოუკიდებელი სამეცნიერო კვლევითი ერთეული ევგენი ხარაძის ეროვნული ასტროფიზიკური ობსერვატორია. ამ დადგენილების მიხედვითვე დაფუძნდება საჯარო სამართლის იურიდიული პირი. ევგენი ხარაძის ეროვნული ასტროფიზიკური ობსერვატორია და მთავრობის გადაწყვეტილებითვე ობსერვატორიის სახელმწიფო კონტროლს სწორედ განათლების მეცნიერებისა და კულტურის სამინისტრო განახორციელებს. ამასთან სამინისტრო ვალდებული იქნება, რომ უზრუნველყოს ობსერვატორიის უფლებამოსილი პირის დანიშვნა, ობსერვატორიის წესდების დამტკიცება და კანონმდებლობით განსაზღვრული სხვა ღონისძიებების განხორციელება. პროგრამის საწარმოო საქართველოში სასტუმრო ინდუსტრიის განვითარების კომპონენტის ფარგლებში კი წყალტუბოში განახლებული ბალნეოლოგიური კურორტი გაიხსნა. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით 72 ნომრიან კომპლექსში ერთ-ერთი მასშტაბური საინვესტიციო პროექტი გაკეთდება რეგიონში და მისი მთავარი მიზანი ადგილობრივი ტურიზმის განვითარების ხელშეწყობასთან ერთად საერთაშორისო ბაზარზე წყალტუბოს როგორც უნიკალური ბუნებრივი რესურსის მქონე დასასვენებელი კურორტის პოზიციონირება იქნება. პირველი 2 წლის განმავლობაში აღებული სესხის 100% განაკვეთს 10%-ს აწარმოებს საქართველოში დაფარავს. ამ პროექტის ჯამური ინვესტიციის მოცულობა კი 9,5 მილიონ ლარში ადგენს. პროექტი 50 იქონება შენი სასტუმროსათვის ფარგლებში კი ბორჯომის მუნიციპალიტეტში სოფელ ციხისჯვარში 30 ნომრიანი სასტუმრო ინფრასტრუქტურა უნდა მოეწყოს. ამ პროექტის მხარდასაჭერად ეკონომიკის სამინისტრომ სახელმწიფო გონების ეროვნულ სააგენტოსთან ერთად სოფელ ციხისჯვარში მდებარე 16491 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთი ელექტრონულ აუქციონზე 51,000 ლარად გაყიდა. როდან 10 ნოემბრის ჩათვლით თბილისი მსოფლიოს წარმატებულ სტარტაპებს, ტექნოლოგიების სფეროში მოქმედ კომპანიებს და ექსპერტებს თავთ სტარტაპ გრაინდისათვის უყრის. ღონისძიებას 1500-ზე მეტი მონაწილე დაესწრება. რეგიონის მასშტაბით ის ყველაზე დიდი ღონისძიება იქნება სილიკონ ველისა და ლონდონის შემდეგ. კონფერენცია 30-ზე მეტ სპიკერს და 20-ზე მეტი ქვეყნიდან გააერთიანებს. ამავე წლის დასაწყისში დაპირებული, ასე ვთქვათ, პირობა საქართველოს მოსახლეობისთვის ჩვენ წელსვე შევასრულეთ და წელსვე პირველად უკვე გაიმართება ნოემბერში გლობალური მასშტაბის საერთაშორისო ღონისძიება. ლონდონის სილიკონ ველში შეხვედრის შემდეგ ეს შეხვედრა უდიდესი სტარტაპის დასაწყისია. ჩვენ საქართველოს ავირჩიეთ სტუმართმოყვარეობის იმ ენერგიის და პოტენციალის გამო, რაც აქ დაგხვდა. საქართველოში ეს მეწარმეებისთვის ახალი ნაბიჯია. ბანკის ტრანზაქციები 93% ხდება ტექნოლოგიური პლატფორმებით. შესაბამისად, ინოვაციური იდეები ვერ გაჩნდება მხოლოდ შიგნიდან. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ სტარტაპებს შევუწყოთ ხელი, რომ განვითარდნენ, შექმნან საბანკო ფინანსურ სფეროში ინოვაციური პლატფორმები და შემდეგ უკვე თანამშრომლობით მივახციოთ იმას, რომ ორივე მხარე იყოს წარმატებული. საქართველოს მსოფლიოში ყველაზე მსხვილი საერთაშორისო ზეთისხილის საბჭოს წევრი გახდება. BMG-ის საბჭოს აღმასრულებელმა დირექტორმა და კომპანია ქართული ზეთისხილის დამფუძნებელმა უთხრა ეს დარგის განვითარებისათვის მისი თქმით გადამწყვეტი ფაქტორი უნდა გახდეს. როგორც ის აღნიშნავს, ზეთისხილის ექსპორტის კუთხით დიდი პოტენციალი აქვს საქართველოს და შესაძლოა ეს რეგიონის ჰაბად იქცეს. ზეთისხილის კულტურა საქართველოში ახალი ნამდვილად არაა. თქვენ უკვე აწარმოებთ გარკვეული რაოდენობის პროდუქტს და ჩვენ ვეცდებით მის განვითარებას. მსოფლიოში დაახლოებით 3 მილიონი ტონა ზეთისხილი წარმოება და ბაზარი კვლავ იზრდება. ზრდადია მოთხოვნად, შესაბამისად საექსპორტო ბაზრების მოძიება პრობლემას არ წარმოადგენს. ამ ბიზნესში მთავარი ხარისხია და ქართული ღვინიდან გამომდინარე შეგვიძლია დავასკვნათ, რომ დიდი პოტენციალი გაქვთ. თვლით, რომ რეგიონში საქართველოს მნიშვნელოვანი ჰაბი შეიძლება გახდეს და ჩვენ ამ გზას ერთად გავივლით. მზად ვართ გაგიზიაროთ ჩვენი გამოცდილება, რადგან თვლით, რომ შეგიძლია
შეუძლიათ ზეთისხილის ბაზარზე მნიშვნელოვანი მოთამაშე გახდეთ. მსოფლიოს ზეთისხილის საბჭო არის ერთ-ერთი უდიდესი ორგანიზაცია, რომელიც თითქმის 98% ზეთისხილის ზეთს და ბიზნესს აკონტროლებს მსოფლიოში. მსოფლიოს ზეთისხილის საბჭო ასოციაცია ხელს შეუწყობს საქართველოში ამ დარგის განვითარებას, როგორც სხვადასხვა ტრეინინგებით, ასე დახმარებებით. აქამდე ვიყავით კანდიდატი, ახლა გავხდით მსოფლიო ზეთისხილის ასოციაციის წევრი, რაღაცა მხოლოდ პატარა ფორმალობაა დარჩენილი. ზეთისხილის კულტურა ვერ განვითარდება და ვერ შემოვლენ მსოფლიოს დიდი მოთამაშეები, თუ საქართველო არ იქნება ამ მსოფლიო ორგანიზაციის წევრი. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა უცხოურ ვალუტაში მოზიდულ სახსრებზე სარეზერვო მოთხოვნის 30-დან 25%-მდე შემცირების გადაწყვეტილება მიიღო. ეს ნიშნავს იმას, რომ კომერციულ ბანკებს დაახლოებით 700 მილიონი დოლარი გამოუთავისუფლდება, რომელიც შეიძლება ბაზარს მიაწოდონ და ამ გადაწყვეტილებით დოლარზე მოთხოვნა გარკვეულწილად დააბალანსონ. კობა კვენეტაძის მედიასთან გაკეთებული ამ კომენტარის შემდეგ ბიზნეს მედიამ ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით დადებითი შეფასებები მთავრობის ხელმძღვანელისგან, მინისტრებისგან, საბანკო ასოციაციის თუ ცალკეული ბანკების ხელმძღვანელებისგან ცალ-ცალკე მოისმინა. საფინანსო სექტორი კმაყოფილია, რატომ ახლა და რა შედეგს ელოდებიან ამ გადაწყვეტილებით, იმ გადაწყვეტილებათა ფონზე, რაც ბოლო თვეებია ქვეყანაში მიიღეს, ოდარ ნადარაიასთან უნდა გავაგრძელოთ საუბარი. მოგესალმებით ბატონო თარ. TBC ჯგუფის მთავარი ეკონომისტი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. პროფესიონალი ეკონომისტი, სოციალურ ერთ პანელზე, რომელსაც მე დავესწარი, ჩემთვის პატივი იყო, ძალიან საინტერესო ეკონომისტებისგან შემდგარი. ბევრი რეგალია ბატონი ოთარისო ჩამოთვალეთ. თავარი გავიწყდება და ეკონომისტი ხო და მე მგონი ეს არის ალბათ თავარი იმითაც ჩვენ პოზიციონირებთ ყოველთვის საზოგადოების წინაშე. მადლობთ მობრძანებისთვის. ესეთი კითხვა, გავიგეთ ეს შეფასებები დადებითი და სიმართლე გითხრა, აქ არაფერი სიახლე ჩვენთვის ამ შეფასებებში არ იყო, მაგრამ ესეთი კითხვა ბატონო თარ. ეს ადამიანები, ვინც ეს დადებითად აფასებენ ამას ყველაფერს, მე მესმის მათი ლოგიკა, რატომაც აფასებენ დადებითად. სად იყვნენ წლის დასაწყისში, მარტში და აპრილში, როცა ეს ორდონიანი მომატება მოხდა, შესაბამისად აპრილის თვეში და მე თუ არ ვცდები მაისში 28%-დან 30%-მდე აპრილში და გაიზარდა ეს ყველაფერი. მე მესმის რომ მაშინ ამითი ბედნიერი არავინ არ იყო, მაგრამ თქვენი დახმარებით, ვიდრე გიორგი გახარიასთან შეხვედრის თემაზე გადავალთ, მინდა გავარკვიო, როდის იყო უფრო მართალი ეროვნული ბანკი ან გულწრფელი გადაწყვეტილებებისას ჩვენი შეფასება მაშინ იყო რომ ხო არ აჭარბებს რამდენად პროპორციულ ძალას იყენებს ეროვნული ბანკი ამ დროს. თქვენ როგორც ბანკის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი, მას შორის მაინტერესებს თქვენი აზრი. დიახ, დიდი მადლობა. პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ ის რომ რეზერვების ნორმა გაიზარდა და შემდეგ შემცირდა, ეხლა ობიექტურად ეს აუცილებლად არნიშნავს რომ შეცდომა იყო რეალურად, იმიტომ რომ ბევრ ქვეყანაში ასე თქვა ციკლურადაც გამოიყენება ეს ნორმა, როდესაც თქვა შემოდინებები დიდია, ამკაცრებენ და შესაბამისად შემდეგ ხდება მისი შერბილება გასაგები მიზეზების გამო, რაც გაჟღერდა, რომ თქვა დოლარის და ევროს მიწოდება ბაზარზე გაიზარდოს. ასევე ძალიან ბევრ ჩვენაერ ქვეყანაში ეს ნორმა გამოიყენება, თქვა დედოლარიზაციის, ამ ჩვენ შემთხვევაში ლარიზაციის პროცესისათვის. რა თქმა უნდა, ანუ ამ ხრივ ორიგინალური არ ვარ ჩვენ, ეს ნამდვილად გამოიყენება. რა თქმა უნდა, კითხვები ამ მიმართულებით არის მაგალითად კითხვა, რომ ჩვენ თქვა დოლარიზაცია იმხელა არ უნდა გქონდეს, რამდენიც გვაქვს, მაგრამ ნული არ უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მცირე და ღია ეკონომიკა და მაგალითად თლიანი შემოდინებები, ანუ თუ ავიღებთ უცხოური ინვესტიციები, ექსპორტი, გზავნილები, ტურიზმი, ეს რაღაც თლიანში დაბეჭდვის 70% რეალურად, რაც იმას არ ნიშნავს, რომ დოლარიზაციაც ამხელა უნდა იყოს, მაგრამ არსებობს ესეთი, ესე ვთქვათ, დოლარიზაციის ბუნებრივი დონე, ანუ როცა დოლარში და ევროში უნდა აიღო, მაგალითად შინამეურნეობის, ანუ მოსახლეობის შემოსავლების 20% არის გზავნილები და უკვე უდიდესი წილი აქვს ევროკავშირს და ბუნებრივია, როდესაც გზავნილებით ხდება სესხის გადახდა, ის ლარში არ უნდა იყოს, ასევე ექსპორტიორები, თქვა ტურიზმის სექტორი და სხვა. ანუ ერთი კითხვა არის, რომ ამ მიმართულებით ხომ არ ხდება ზოგადად ისეთი სეგმენტების გამკაცრება, სადაც და გაძვირება სესხების, სადაც ეს არ უნდა იყოს გაძვირებული. ეს უკვე შედებით ჩაშლილ ვარიანტს ვზანებთ, ხო? ანუ საბოლოოდ რასკენაც ურტყავს ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის ინსტრუმენტი, რომელიც ყველაფერს აძვირებს რეალურად. ანუ ამ ინსტრუმენტის მიზანია, რომ რახან სამწუხაროდ
ლარის გაიაფების კუთხით ისეთი წარმატება არ გვაქვს, როგორც გვინდა, ანუ დოლარს და ევროს ვაძვირებთ, რომ შედარებითი განსხვავება იყოს შეძლების დაგვარად დაბალი. ის სიხარული გასაზიარებელი, რაც კომერციული ბანკებისგან მომდინარეობს, ბატონო თარ, რამდენად შეიძლებოდა, რომ ეგრეთ გარკვეულწილად პრევენციაც ყოფილიყო 28%-დან შემდგომ უკვე 30%-ზე გაზრდისას, თუნდაც აი ამ პერიოდში, როცა 16 მაისს უკვე საბოლოოდ ეს ყველაფერი დადგა, რომ კომერციულ ბანკებს გარკვეულწილად მე მესმის რეგულატორის და კომერციული ბანკების ურთიერთობა, მაგრამ დღეს ჩვენ გვაქვს გადაწყვეტილება 7 თვეში, რომელიც ფაქტიურად გვაბრუნებს უკან, რაც ლარიზაციის უმთავრესი კომპონენტი იყო, რომ ლარი უფრო მიმზიდველი გამختارიყო. მეორე მხრივ ჩვენ დღეს ვყიდით ამ გადაწყვეტილებას იმგვარად, რომ ამითი ასეულობით მილიონი უცხოური ვალუტა თავისუფლდება, რომელიც ბაზარზე გამოვა და ის შეუწყობს დაკრედიტებას და ამითი ყველა არის ბედნიერი. მეც ბედნიერი ვარ, მათი ბედნიერებით, მაგრამ ხომ არ შეიძლებოდა, რომ მათაც ბაზრის მოთამაშეებსაც უფრო მკვეთრად დაეფიქსირებინათ თავისი პოზიცია პარლამენტს, იგივე მთავრობას. დღეს ეს კოორდინირებული გადაწყვეტილებაა. მაშინ რა გადაწყვეტილება იყო? დიახ, ასევე თუ შეიძლება ძალიან მოკლედ უბრალოდ ას დავასრულებ, საუბრობთ, არა, იგივე თემა რას თქვენ ბრძანეთ, ანუ მეორე კითხვა რას მოგახსენეთ, ანუ დოლარიზაციის ბუნებრივ დონესთან ერთად, ანუ მეორე კითხვა არის რამდენად ეს ხელშეუწყობს ასე ვთქვათ ვალდებულების ლარიზაციას, იმიტომ რომ რეალურად სწრაფი ლარიზაცია არის მდგრადი მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ბანკებსაც საშუალება უცხოეთიდან ლარი მოიტანონ, ან პირობითად რო ვთქვათ ჩვენ და თქვენ უფრო მეტად და ზოგადად ბიზნესები და მოსახლეობა ზოგადად ლარში, რაც ანუ ნდობა უფრო ჩემი აზრით საკვანძო თემა არის, ვიდრე სხვა რამ. პირადად ჩემი აზრით სასია და რა თქმა უნდა კურსის მერყეობაც ამ ხრივ რა თქმა უნდა არ არის ლარიზაციისთვის საუკეთესო ხელშემწყობი ფაქტორი. თქვენ მეორე კითხვას რომ გავცე პასუხი, ანუ მე ვფიქრობ კომუნიკაცია ამაზე იყო გონივრ ფარგლებში, თუნდაც მაგალითად იგივე TBC რაც რომ ბანკებს და ეროვნულ დიახ, იყო კომუნიკაცია. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ლარიზაციის პროცესის დაჩქარება, ანუ მდგრადი დაჩქარება, რისკების შემცირება, ანუ ეს ყველას მიერ მისასალმებელი პროცესია და ეს უნდა გავითვალისწინოთ რეალურად. რამდენად რისკიანი იყო ამ დაჩქარების ტემპები და ეს გადაწყვეტილებები, ანუ რისკებში რა თქმა უნდა იმას გულისხმობ, რაც უკავშირდება უკვე შემდგომ ეროვნული ვალუტის მიმართებას, გაუფასურებას. დიახ, მე ვფიქრობ იმ პერიოდში, როდესაც აი საგარეო სექტორი ძალიან ძლიერი იყო, თქვათ იმ კითხვებს გათვალისწინებთ, რაც მოგახსენეთ, ანუ ბუნებრივი დონესთან ერთად და ვალდებულების ლარიზაციასთან ერთად, თუ იმ პერიოდში საგარეო სექტორი ძალიან ძლიერი იყო, როცა ეროვნულ ბანკი მოგახსენებათ რეზერვებს ყიდულობდა, ანუ მე ვფიქრობ, რომ ეს ამ გადაწყვეტილების გადახედვა ალბათ შეიძლება არ გახდებოდა საჭირო, მაგრამ დღეს უკვე როცა გარემოებები? დიახ, დღეს უკვე როცა საგარეო სექტორი ჩვენ ვფიქრობთ, რომ მაინც ზომიერად ძლიერია და დაბალანსებულია, თუმცა რა თქმა უნდა ისე ძლიერი არ არის, როგორც ადრე იყო. ამან გამოიწვია საჭიროება, რომ ეს გადაწყვეტილება ყოფილიყო მიღებული. ხა შეიძლება უმჯობესად, შეიძლება ცოტა ადრე უნდა ყოფილიყო მიღებული, მაგრამ საერთოდ არ ყოფილიყო. ამ ინსტრუმენტით ეროვნულმა ბანკმა ინფლაციის, თქვათ, გაქცევისაგან დაიწყია თავი, თუ რეალურად ირიბად იმოქმედა კურსზე. თავისთავად ეს ორივეზე მოქმედებს, მაგრამ უფრო რომელი იყო ეროვნული ბანკის სამიზნე თქვენი შეფასებით? საბოლოო სამიზნე არის, რა თქმა უნდა, ინფლაცია, მაგრამ ამ ბოლო გადაწყვეტილებით, მაგრამ კავშირში არის, იმიტომ რომ ასე იგი კურსი მოქმედებს ინფლაციაზე. რა თქმა უნდა, ეს არის ეფექტური კურსი, ანუ შეწონილი კურსი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების მიხედვით. ხშირად ეს ცოტა რთულად ჟღერს, მაგრამ მე გვინდა ვეცადოთ რომ მივეჩვიოთ ამ ტერმინს, იმიტომ რომ ამას უყურებს ყველა და რეალურად ამას უყურებს ეროვნული ბანკი თავის მხრივ. დოლარი, ლარის კურსი და ეფექტურ კურსს თუ შევხედავთ, ძირითადი მამოძრავებელი არის ევრო დოლარი, თურქული ლირა დოლარი და რუბლი დოლარი, ევროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სხვადასხვა ჩვენ ვცდილობთ TBC ბანკის ხაზინასთან და TBC კაპიტალთან ერთად რო გარკვეული დაზღვევის მექანიზმები შევთავაზოთ ჩვენ კლიენტებს, ანუ ლარი დოლარის დაზღვევა ძნელია, მაგრამ შეიძლება გამოგვივიდეს ევრო ლირა რუბლიდან ირიბად დაზღვევა, თუმცა ეს ცალკე
ცალკე თემა არის. ამიტომ საბოლოო მიზანი, ანუ ეფექტური კურსი და ჩვენ პუბლიკაციებში არის ეს რამდენიმე თვის წინ ჩვენ ქონდა პროგნოზი, რომ თუ ეს კურსი შენარჩუნდა, დაახლოებით 7%-მდე გაიზრდება ინფლაცია წლის ბოლოს. რაც მიუღებელია და ძალიან მაღალი მაჩვენებელია. ანუ და ამ გადაწყვეტილებით რაც ეროვნულმა ბანკმა 2 დღის წინ გააჟღერა, რა ვადაში შეიძლება რომ ამან იქონიოს ეფექტი, რომ წლის ბოლომდე არცე ბევრი დრო არ არის დარჩენილი და ეს მყისიერ რეაგირებას ბაზარზე ვერაფრით ვერ მოახდენს. ანუ რამდენად შეუძლია რომ იმიტომ კითხეთ კურსის და ინფლაციის ნაწილი, რომ ინფლაციაზე ასახვას დაახლოებით რა პერიოდში ეფიქრობთ რომ მოასწრებს და მოახერხებს? თავარი მიზანი არის დღეს ეფექტური კურსის გამყარება. რაც ამ შემთხვევაში იგივეა, რომ ლარი დოლარის გამყარებას ნიშნავს, ანუ ლარის მატოლობის ნიშანია. ყოველთვის არა, ნუ ამ შემთხვევაში ყოველთვის არა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პრობლემაა, რომ დოლარია მსოფლიოში გამყარებული, ანუ ასეთი მყარი დოლარი სხვადასხვა საზომით არ ყოფილა და გარკვეულწილად ეს იმედის მომცემია, იმიტომ რომ როცა ძალიან მყარია, მე ალბათ ტრენდი შეიძლება შეიცვალოს, ანუ რა თქმა უნდა, მიზანი არის ეფექტური კურსის გამყარება და შემდეგ ამის გათვალისწინებით ინფლაციაზე ზეწოლის შემცირება, იმიტომ რომ ინფლაცია კი გვაქვს ჩვენ დღეს 4 ბატონო? რა ვადაში? კურსის გამყარებას რაც შეეხება, ანუ აი ეს თანხა რომ 700 მილიონზე როცა საუბრობთ, ხო, დოლარზე. აი დაახლოებით თქვენ ალბათ უყურებთ, ხო, რა მოძრაობა არის. აი რამდენი ხანი შეიძლება იყოს მოთხოვნის მიხედვით ათვისებული? მომდევნო თვეებში უნდა იყოს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ აქ განწყობები არის თავარი და რეალურად განწყობების კუთხით გარკვეული ნიშნები პოზიტიური ჩვენ გვაქვს, ამას ხედავთ. იმიტომ რომ ასე შევხედოთ, ანუ გაუფასურების ძირითადი მიზეზი რა იყო, რომ როდესაც ყველა გაუფასურებას ელოდება და ცდილობს, შეიძლება ყველა არა, მაგრამ თითქმის ყველა და ცდილობს, რომ უფრო მეტად დაზოგოს ვალუტაში და უფრო მეტად აიღოს სესხი ლარში, ეხლა ეს განწყობა თუ არ შეიცვალა რეალურად, ხო, ანუ ამას არც ინტერვენცია ეყოფა და არც სხვა ბერკეტები ეყოფა. ამიტომ აქ არის მთავარი განწყობების და მოლოდინებზე ზემოქმედება. ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით გარკვეული პროგრესი არის, იმიტომ რომ კომუნიკაციასთანაც შეიძლება იყოს გარკვეული თემები, აი ძალიან ბევრი აქცენტი საგარეო სექტორზე, იმიტომ რომ დღეს რეალურად ჩვენ დავკონცენტრირდეთ ინფლაციაზე. ანუ საგარეო სექტორი როგორიც არ უნდა იყოს, პრაქტიკულად ეროვნულმა ბანკმა განაცხადა, რომ ეს ინფლაცია მისთვის მიუღებელია და გაამკაცრებს მანამ სანამ ასე ვთქვათ, პირდაპირ კურსი არ გამყარდება. ანუ თუ ფაქტია, რომ მივიღეთ ლარიზაციის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტის გადახედვა, დიახ. ჩვენ მივიღეთ ეს იმ პერიოდში, ბატონოთა, როცა ფაქტიურად ბოლო 8 თვის განმავლობაში ამეთერითაც ჩვენ გვიწევდა ხშირად სხვა რეგულაციების, რომელიც ლარიზაციასთან კავშირში არ იყო იმის კრიტიკა და მეორე მხრივ დღეს ჩვენ დავინახეთ მაგალითი სამთავრობო და ეროვნული ბანკის კოორდინაციისა, როცა ეროვნულ ბანკს უკან წააღებინეს გადაწყვეტილება, რომელიც იყო, როგორ თქვა, ალბათ მთავარი კოზირი, მოდი ესე ვიტყოდი, საიმისოთ, რომ მიმზიდველობა ლართან დაკავშირებით გაზრდილი იყო სწორედ აი ამ შეზღუდვის ხარჯზე. ცხადია, მე სრულად გეთანხმებით, რომ ყისიერი ასახვა ამ შერბილებიდან გამომდინარე არ იქნება, უფრო მეტად მოლოდინების თემა არის. რამდენად გაჩნდა რაიმე ტიპის ინდიკაცია პირადად თქვენთვის, როგორც ერთ-ერთი დამსწრესათვის, გიორგი გახარიასთან შეხვედრისას, აი ეს პირველი კომუნიკაცია, რომელიც ცალსახად კარგი პლატფორმაა, რომ ეს შედგა და მოხდა და აღდგა, მოდი ესე ვიტყვი, რა ინდიკაციას იძლევა, აი რა შეიძლება ითქვას ის, რაც თქვათ კომენტარებში ჯერ არ გაგიჟღერებიათ, რას მოასწავებს ამგვარი შეხვედრები? მე ვფიქრობ, გეთანხმებით, ანუ პოზიტივი ძალსახად იყო ეს შეხვედრა, ასევე ვფიქრობ, პოზიტივი იყო ის, რომ ანუ კომუნიკაცია, ისედაც როცა მოლოდინებზე ვსაუბრობთ, ანუ კომუნიკაცია ხშირად უფრო მნიშვნელოვანია და გეთანხმებით განსაზღვრელია და ამ მხრივ ძალიან კარგია, რომ მოხდა მე ვიტყოდი პრობლემის სწორი იდენტიფიცირება და ამ პრობლემაზე რეაგირება რეალურად. გულისხმობთ მათ შორის რა თქმა უნდა, ამ გადაწყვეტილებას 5%-ია შემდგენელი. რა თქმა უნდა, ანუ მოხდა ძალიან მე ვფიქრობ მართებულად იმის აღიარება, რომ გასაგებია ტურიზმი, სხვა, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი და შეიძლება უფრო მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი პრობლემა. ოღონდ 7 ოქტომბერს ნუ რამე ნუ დაელოდება შედეგს ამასთან დაკავშირებით. ეს სწრაფად ნახოთ, ანუ პროცესები უნდა დაიწყოს. ნახოთ, ანუ თავი პრობლემა რა არის, რომ რაც უფრო გადაუადდება კურსის გამყარება, ანუ მით უფრო გაიზრდება ინფლაცია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ გვაქვს 4.9, მაგრამ 4.9 გვაქვს მხოლოდ იმიტომ, რომ წინა წლის სექტემბერში, ოქტომბერში და დეკემბერში იყო ძალიან დაბალი ინფლაცია რეალურად. ანუ სულ არაფერი ტარგეტირებული და დაბალი იყო. დიახ, ანუ საბაზო ეფექტი გავიგე. კურსი რომც არ გაუფასურდეს ეხლა ანუ ინფლაცია მაშინ პერიოდში იყო და მაინც გაიზრდება რეალურად. ანუ ეს არის მთავარი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუ მაგალითად ამ გადაწყვეტილებამ შედეგის კუთხით და მოდი პირდაპირ ვთქვათ, შედეგი არის კურსის გამყარება, ამას ყველა ამბობს, ამან თუ დააყოვნა ჩვენი შეფასებაა, რომ ანუ ეროვნული ბანკი არ გაჩერდება ამ გადაწყვეტილებაზე, ის კიდე გაამკაცრებს. რა რჩება მას კიდევ? ბატონო, აი ხო ყველა თითქმის ყველაფერი გამოიყენა, ხო? მე თუ რაიმე ახალ არ რჩება. მე მგონია, რომ მის ასე ვთქვათ, რაც იყო არსენალში ყველაფერია გამოყენებული. ალბათ მონეტარული პოლიტიკის კიდევ უფრო გამკაცრება, თუ რაიმე რჩება ისეთი 25 მე ასეთი აქვს ტიპის პროგნოზი თუ ზუსტად მახსოვს შემდეგ. მაგის არა, ჩვენი ესე იგი ჩვენი პროგნოზი იყო 0.5, რაც იყო და ასევე ინტერვენციაც შედგა, ასევე თქვენ ახსენეთ აქ დავამატებ, რომ ადრინდელი კომუნიკაციები და ვინც ჩვენ პუბლიკაციებს ადრინდელს ვაყურს, ანუ მაისის TBC ეკონომიკურ მიმოხილვაში მერვე ნაწილში არის ეს ღონისძიებები ჩამოთვლილი, რომ თუ მაგალითად ცესხების და საგარეო სექტორი არ იქნა ისე ძლიერი, რა შეიძლება გაკეთდეს და დაახლოებით შემიძლია თქვა, რომ იმ დღის წესრიგით მივდივართ, რა შეიძლება გაკეთდეს კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა ჩემი აზრით არის იგივე იპოთეკური სესხების კუთხით და ზოგადად საცალო, გზელვადიანი საცალო და ბიზნეს მიმართულებით აი 200.000-იანი ზღურის გადახედვა რეალურად, იმიტომ ჩვენ თვლით, რომ ამ ეტაპზე ეგრეთ წოდებული ლარის დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ თვლით, რომ ამ ეტაპზე მულტისავალუტო დაკრედიტება, ვთქვათ, ევრო-დოლარი, ლარი, უფრო დაბალანსებული გადაწყვეტილება არის შესაძლებლობისა და რისკების გათვალისწინებით, ვიდრე მხოლოდ ლარში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ვისაც შემოსავალია აქ ლარში უნდა ისესხოს და ჯობია ხარისხი გადაწყვეტილებისა რა უნდა იყოს, ანუ თლიანად გაუქმდეს ბოლო ვერსია. მე ვფიქრობ პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ თუ თქვათ ნებისმიერ ბიზნესს კონდეს ცუდომა ალბათ, ხო და თავისუფლება არჩევანში არჩევანში უნდა კონდეს, თუმცა ზოგადად ანუ ასე ვთქვათ, თავისუფლებას მიცემ, თქვათ, ცოტა შეზღუდვებიც გონიურ პროგრამებში ხშირად არ არის, ასე ვთქვათ, ცუდი. ანუ მნიშვნელოვანი ახლა რა არის, რომ შეიძლება ბევრი ამბობს, რომ ცოტა ვთქვათ, გადამეტებული გადაწყვეტილებები იყო ერთი მიმართულებით, მაგრამ ახლა მნიშვნელოვანია მეორე მიმართულებით ძალიან არ წავიდეთ და სადღაც შუალედური გამოსავალი ვეძიოთ. ანუ პირადად ჩემი აზრით, მე არ დაუჭერდი ხარს 200.000-ის გაუქმებას თლიანად. შეიძლება ამ ზღურის გაზდასაც კი, გაზდისათვისაც კი დამეჭირა მხარი, მხოლოდ იმ პირობით, რომ მაგალითად თუ მე ვიღებ თქვათ 12 ან 15 წლიანი იპოთეკურ სესხს, მე მქონდეს საშუალება, რომ უფრო მულტისავალუტო ავიღო რეალურად, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, კარგია ლარში, მაგრამ არა ვარ ჩვენ ამისთვის მზად, ანუ ლარის ფასი არ არის ისეთი, რომელიც ჩვენ გძელვადი, იმიტომ რომ სხვა ქვეყნებში ანუ ამ ფასად არ არის იპოთეკური დაკრედიტება, ან არის ინფლაციით ინდექსირებული, ან არის ეგრეთ წოდებული შიდა განვადებების ჩრდილოვანი ბაზარი, ან არის ვალუტაში, ან დაბალ ფასშია, სხვანაირად ეს ბაზარი ვერ მუშაობს. რეალურად, ამიტომ ეს თემები არის, ასევე სხვა თემებიც არის ჩვენ პუბლიკაციაშიც არის. ამ მაისის აუთლუკზე საუბრობთ. დიახ, მაისის ტიპის ეკონომიკური მიმოხილვა ეს არის მერვე ნაწილი, ეს ცოტა უფრო შედარებით ანალიტიკური პუბლიკაცია და დაახლოებით აი 200.000 ლარიანი დათქმები და ესეთი თუ იყო საუბარი აი ესეთ დეტალებზე პრემიერ-მინისტრთან როგორც რჩევა, კონსულტაცია ამ შემთხვევაში რის გამოც მან დაგიძახა. დიახ, მე პირად გავაჟღერე ეს იდეა, ასევე ჩვენ თქვით მაგალითად TBC ბანკს აქვს ესეთი პროდუქტი, რაც გულისხმობს სესხის ვადიანობის ავტომატურ ცვლილებას, ანუ თქვენ გაქვთ მაგალითად თუ ამის საშუალება იქნება განსაკუთრებით 200.000 ლარის ფარგლებში მულტისავალუტო სესხი და ბუნებრივია ხა მულტისავალუტო სესხი რისკს ამცირებს მნიშვნელოვნად რეალურად და ზოგადად რისკების მართვის კუთხით რო შევხედოთ ამ დივერსიფიცირება სესხების დონეზე უფრო ეფექტიანია ვიდრე პორტფელის დონეზე.
და ეს პროდუქტი გულისხმობს რას, რომ კურსის მერყეობის დროს თქვენ გაქვთ ავტომატური ვადის ცვლილება და თქვენი ესე ვთქვათ ეგრეთ წოდებული PTI, ანუ ვალის მომსახურების კოეფიციენტი რჩება იგივე. კი. ბატონო თარ, მადლობა დიდი. გავაგრძელებთ თქვენთან აქტიურ კონსულტაციებს, მათ შორის იმ ანალიტიკური მასალების მიმოხილვით, რომელსაც TBC ამზადებს თქვენთვის. ჩვენ მასპინძლობდით ოთარ ნადარაიას, რომელიც TBC ჯგუფის მთავარი ეკონომისტი გახლავთ. სულ მალე ნახავთ მასთან საუბრის ვიდეო ვერსიას და ძალიან ბევრ საგულისხმო თემებს და დათქმებს, რომელიც მოყვა ლარიზაციის უმთავრესი კომპონენტის გადახედვას და იმ შესაძლო ღონისძიებები, რაც შეიძლება დამატებით გატარდეს, რაზეც იყო ასევე საუბარი საქართველოს პრემიერ-მინისტრის შეხვედრისას ეკონომიკის ექსპერტებთან. მადლობა ბატონო თავდავით, ჩვენ ჩვენებურ ისტორიას მოგიყვებით. ზოგადად ბიზნეს ისტორიაში არაერთი წარმატებული ბიზნესმენია, რომელმაც მოიფიქრა იდეა შექმნა ინოვაციური კომპანია, იმუშაობის გაზრდაზე, განვითარებას და საბოლოოდ თავისივე შექმნილი კომპანიიდან ის გამოაგდეს. თუმცა აქ მნიშვნელოვანია კითხვა, თუ ვინ იმარჯვებს ამ ომში, ის ვინც ჭკვიანია და კომპანია შექმნა, თუ ისინი ვინც ამბიციის გამო არასდროს გადაწყვეტილებას იღებენ. Forbes-მა სწორედ ამ ბიზნესების სიაში ედგინა, რომელსაც დეტალურად ახლა მარიამ ადამია წარმოგვიდგენს. არც ერთ ანტრეპრენერს არ გამოუწვევია მსოფლიოში ისეთი დიდი აღფრთოვანება და დავა ბოლო 50 წლის განმავლობაში, როგორც სტივ ჯობს. გასაოცარი არაფერია. ის სრულად უჩვეულო ადამიანი იყო, გენიოსი, რომელმაც საჯარო გამოსვლები და კომპიუტერის დიზაინი ხელოვნებად აქცია. თუმცა, თურმე გენიოსებსაც აგდებენ სამსახურიდან და თანაც თავისი შექმნილი კომპანიიდან. ეს გადაწყვეტილება დაპირისპირებას მოჰყვა, ხოლო თანამშრომლების ხმათა უმრავლესობით ჯობსი გადადგა. შედეგად Apple-ის აქციების ფასი მინიმუმამდე დაეცა, კომპანიამ კი $100 მილიონი დაკარგა. ამიტომაც 1997 წელს ის ისევ დაუბრუნდა გენერალური დირექტორის პოზიციას. გამოგდებულ ბიზნესმენებს შორის არის ჯეკ დორსიც, ჩვენი დროის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ბიზნესმენი, რომელიც ასევე ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სოციალური ქსელის Twitter-ის გენერალური დირექტორია. ის 2008 წელს საკუთარი კომპანიიდან გამოაგდეს, თუმცა ეს გადაწყვეტილება ყველაზე მეტად თავად კომპანიისთვის იყო დამაზიანებელი და 7 წლის განმავლობაში მხოლოდ რეგრესი გამოიწვია. ამიტომაც ჯეკ დორსი ისევ უკან დაბრუნდა Twitter-ში. მისგან განსხვავებით, თავად თქვა უარი კომპანიის ხელმძღვანელობაზე, რომლის თანადამფუძნებელიც თვითონ იყო ტაქსის გამოძახების მობილური აპლიკაციის Uber-ის აღმასრულებელმა დირექტორმა, ტრევის კალანიკმა, რომლის დეპარტამენტშიც წლების განმავლობაში არაჯანსაღი სამუშაო გარემო და სასტიკი ბიზნეს ტაქტიკა იყო. მას სექსუალურ შევიწროებაშიც კი ადანაშაულებდნენ, ამიტომაც ინვესტორებმა სთხოვეს კალანიკს, რომ დაეტოვებინა თანამდებობა და მიეცა საშუალება Uber-ისთვის, რომ განვითარებულიყო და შეეცვალა სამყარო უკეთესობისკენ. და ასეც მოხდა. ბიზნესმენის ქონება კი დღეს Forbes-ის მიხედვით $3.5 მილიარდი. რაც შეეხება შონ პარკერს, ის მართალია არ არის კომპანიის დამფუძნებელი, თუმცა Facebook-ის განვითარებაში და წარმატებაში საკმაოდ დიდი წვლილი მიუძღვის. სწორედ ის დაეხმარა მარკ ცუკერბერგს დასაწყისში სოციალური ქსელისთვის საჭირო ფინანსების მოზიდვაში და შემდეგ პრეზიდენტის თანამდებობაც შეითავსა. თუმცა აქაც ისტორია გამოგდებით დასრულდა, რადგან მას პოლიციამ კოკაინი აღმოუჩინა და დააპატიმრა. გზა წარმატებისკენ არც Best Buy-ის დამფუძნებლისთვის, რიჩარდ შულცისთვის იყო მარტივი. თუმცა მისი მთავარი შეცდომა იყო გუნდში არასწორი ადამიანის აყვანა, რომელიც თანამშრომლებს სექსუალურად ავიწროებდა. შულცი კი ამ ყველაფერს მალავდა, თუმცა მოგვიანებით ამბავი არ დაიმალა და ორივე შულციც და მისი მფარველობის ქვეშ მყოფიც სამსახურიდან გაათავისუფლეს. მე პირადად მიმაჩნია, რა თქმა უნდა, სუბიექტური ვარ, რომ ნებისმიერი გმირი ამ რა გითხრათ, საავტორო რუბრიკისა, რომელსაც ქვია საქმიანები მანდა მანჯგავაძესთან ერთად, გარდულად უნდა უყურებდნენ Forbes-ის სიას. ვაგლახ, რომ ამ Forbes-ის სიას მსოფლიოს მასშტაბით ვერ ვავსებთ მილიარდერებით და მილიონერებთან დაკავშირებით ქართული წარმომავლობის და ქართველების. მხოლოდ ეხლა დაიწყება ინდიკაცია მას შემდეგ, რაც Forbes-ი მათი
სიკეთის და მონაგარის და სიმდიდრის დათვლას დაიწყებს, ამასაც ღიად ვაანონსებ, თუმცა ნებისმიერს ამ შემთხვევაში საქმიანებიდან ალბათ უწევს მინიმალური ის ინდიკაცია, რომ მასზე აუცილებლად მინიმუმ Forbes-მა წეროს მეტი мотиваციისთვის, რადგან დაუსრულებლად საოცრად გემოვნებით და ინტერესით არიან შერჩეულები. მარლეტას ყველის ისტორიაც ერთი შეხედვით თითქოს უკვე ყველა მიცის. ყველამ გაიგო ამბავი სოფო და ლეოსი, რომლებიც ერთ დღეს ადგნენ და დიდი ქალაქიდან პატარა სოფელში გადაბარდნენ. უკვე მაგარი ისტორიაა, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ბევრზე გაგიგია და სისტემა მაინც მუშაობს ეს თემა, მაგრამ რამდენიმე წლის წინ შალაურში, ეს სოფელიც არის, სოფელი შალაური, საკუთარი ხელით აშენებული მეურნეობა და ერთი საჩუქრად მიღებული ძროხით არის დაწყებული ეს ისტორია, რომელიც თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნამდვილ ბრენდად იქცა. ისტორიაც ის ნაჩუქარი ძროხად სხვათა შორის და სწორედ მისი სახელია მარლეტა. დატვირთული და აქტიური დედაქალაქიდან სიმშვიდის ძიებით დაწყებული ეს ეტაპი შალაურში გადასახლებისთვის ძალიან საინტერესოდ გაგრძელდა და კაფე სტუმრები, ტურისტები, თხის სახელგანთქმული ყველი და კიდევ რა ვიცი 1000 სიკეთე და სხვა რამ. საქმე იქ უფრო ბევრიაო ამბობენ და მანამ ანჯელაძეც მორიგი გამორჩეული საქმიანები შეგვიჩია და სწორედ მათზე მოგვიყურა. დილამშვიდობის. ჩვენ ყურადღება მაინც არ გვაკლია სოციალში მე რასაც უყურებ მიუხედავად იმისა რომ ჯერჯერობით სამწუხაროდ ვაგებთ ფიჯისთან მაგრამ მითხარი როგორ მოიგო მარლეტამ რა ანგარიშია ეხლა ამ წუთში არის 5-0 იმიტომ რომ არა 7-0 უკაცრავად იმიტომ რომ ლევო დაგვიდეს და შემდგომ გაჯარო მატჩი ასრულეს კარგი დაუბრუნდეთ ისე მარლეტას დაუბრუნდეთ ისე ვერი აი კარგი აი ეს ვერ აიტას ჩემს უყურადღებას არა ეს სისტემა რომელსაც ძალიან ისე შეგნებულად ესე გაგებითაც ვუდგები რაზეა ლაპარაკი და მინდა რომ ბიჭებმა გაიმარჯვენ იმსახურებენ და ჩვენს თანადგომასაც იმსახურებენ რაზეა ლაპარაკი იცით რა მინდა კითხოთ პირველ რიგში რამდენ აი გაგიკეთებიათ ესეთი რამე ცხოვრებაში რომ კომფორტის ზონა დაგიტოვებიათ თქვენი ნებით წასულ ხართ ამ კომფორტის ზონიდან გამოსულ ხართ და დაგინგრევიათ ყველაფერი და ახლის შენება დაგიწყიათ ყოფილი ასეთ შემთხვევა ნებით ერთხელ კი ყოფილი საკუთარი ნები გაგირეს და დაგიწყია ნულიდან ხო მე იშვიათად ვიცნობ ესეთ ადამიანებს რომლებიც აი ესეთ კარგ გარემოს აწყობილ ცხოვრებას არა მოდი ესე გეტყვი ნაწილი ამ ისტორიების შენც იცი ახლდა ამას რაღაცა გარკვეული გარემოებები რამაც გაიყვანა ეს ისე მაგრამ აი სრულფასოვნად რო გიპასუხო რაც კითხვაში ჩანდა რომ შენით გადაწყვიტე ნულიდან დაიწყე კი ესეთიც იყო მე მივესალმებ ესეთი გადადგმა ნაბიჯის გადადგმა თუ შეგიძლია იმიტომ რომ მე ესე ვერ ვრისკავ ცხოვრებაში ხო მე პირიქით რაღაცას სუცილობ დავამატო და რაღაცა გამოვითარო მაგრამ ის რომ რაც შევქმენი დავტოვოთ ესე წავიდე ერთეულებს შეგიძლიათ მე მგონი რა ხო ეს ბევრს არა ნამდვილად მით უმეტეს რომ სოფომ და ლეომ დატოვეს არა მარტო თბილისი და აქაური კონფერტი მათ უფრო დიდი არეალი ჰქონდათ ხო სოფოს იყო ამერიკაც ევროპაც და ასე შემდეგ სადაც წლების განმავლობაში ცხოვრობდა და ყველაფერი აი ეს აწყობილი და აკინძული დატოვა და შვილებთან ერთად წავიდა საიდან უნდა დაეწყო და როგორ უნდა დაეწყოთ არ იცოდნენ იყო ძიების პერიოდი იყო კაფეც იყო ძროხა მარლეტაც იყო სხვადასხვა მიმართულებები მაგრამ შემდეგ მიხვდე რომ ერთზე უნდა ჩამოყალიბებულიყვნენ. დღეს უკვე უფრო მარტივად ამბობს, რომ სოფელ სანახევროდ გაკეთებული საქმე არ უყვარს. ამიტომ ერთი საქმე უნდა აკეთო და პრინციპში ამ ერთ საქმეს ისინი დაადგნენ და ეს არის ყველის წარმოება, ის პატარა ქარხანა, რომელიც მათ აქვთ, უკვე დაიბრუნეს თავიანთი თხებიც, შვეიცარიელი მარლეტა შემდეგ ისინი უკვე ლიტურ თხებზე გადავიდნენ, კი ბატონო, და სახელოსნო, სადაც მათ უნდა გაეხსენებინა თავიანთი ძველი პროფესია, დაუბრუნეს ისევ თხებს და ფერმა აქვთ აქ და უკვე სხვა მიმართულებითაც მიდიან. ეზოში, სადაც ფართი გარკვეულად გაყოფილიც იქნება, მოაწყობენ რაღაც საჯარო სივრცეს. ხო და ეს თანამიმდევრობა მაინც შედგა, ხო, ბიზნეს ლოგიკა და ჯაჭვი. ხო და ეგ დამრჩა გუშინ ამ ყველაფრის მომზადებისას კითხვა, რომელზეც ტრადიციულად არაფერს არ გაგაფრთხილებ არასდროს, რომ რამ შექმნა ეგ ლოგიკა? ანუ დაკონცენტრირება ყველაზე ჩანს. იცი, აი ამ 10 წლის განმავლობაში, როცა ისინი კახეთში არიან, ნაფიქრი იყო რომ შემდეგი ეტაპი ეზო. მოიტანა თვითონ, რომ აი ესე კი არ ყოფილიყო ეს დაგსაქსული, სადღაც ერთად ხო მოიყარათ თავი და მიეცათ უფრო სხვა დანიშნულება. ეს არ ყოფილიყო მარტო ტურიზმი, ღვინო, მარანი და ასე შემდეგ. აქ ყოფილიყო ცოტა უფრო სხვა მიმართულება. მაგალითად, უკვე სოფოს ქალიშვილი ჩაერთო ამ თემაში და მან მოამზადა უკვე წიგნები, რომელიც იქნება საჯარო ბიბლიოთეკისთვის, რომელიც იქნება
მუდმივად ღია, განსაკუთრებით ელოდებიან ადგილობრივებს, რომლებიც იქ მივლენ. წიგნები, პატარა გალერეაც, პატარა მისაღებიც, სადაც თავიანთ განსაკუთრებულ კერძებსაც მოამზადებენ. ცოტა სხვა მიმართულებით მიდიან ისინი. რა იგივე წიგნებთან დაკავშირებით რა ტიპის მიზიდულობა რაღაცა სხვა სიმაშვებიან რაც მათ ედოთ ალბათ 10 წლის წინ და რაც ედოთ რაც აქვთ ალბათ არის და ის ბიზნეს ლოგიკაა ხო კი იმიტომ რომ ეხლა სოფუშულისთვის წიგნი უცხო ნამდვილად არ არის თვითონაც წერს კიდევაც და ძალიან კარგადაც გამოსდევს მის წიგნი სხვათა შორის ამერიკაშიც გამოიცა ცოტა ხნის წინ ამიტომაც მას ძალიან უნდა რომ ხელშეწყობა ადგილობრივებს სხვანაირად მისცეს არა მარტო ჩასულებისთვის იყოს ეს განსაკუთრებული გარემო, არამედ იქ მყოფი ადამიანებისთვის, იმიტომ რომ მათ დაინახეს რომ იქ ამის მოთხოვნა და სურვილი არსებობს. და ირგვლივ შეიძლება ბევრი ვინმე მოიზიდონ, ვინც არიან აი ესეთ თემით დაინტერესებულები. ყოველ შემთხვევაში ამ ყველაფერს ისინი ჯერჯერობით ყველის თემით ავითარებენ. მე სხვაშორის დავუსვი კითხვა, რომ შეიძლება თუ არა ოჯახმა არჩინოს აი ამ ბიზნესით, ოჯახმა თავი ირჩინოს ამ ბიზნესით. ლეო მიპასუხა რომ კი. უბრალოდ აქ არის უკვე ის შემოსავლები, რომელიც მათ მთელ ამ ინფრასტრუქტურას განავიწყებს. კი, დაიწყეს მათ უფრო მცირე წარმოები და ნელ-ნელად გაიზარდა, თუმცა მათ აქვთ ეს პრინციპი, რომ ეს არ მივა იმ ზღვარამდე, რომელიც ხარისხს გააფუჭებს. კარგი, მოდი ვნახოთ სანამ სულ გადარეულა ჩვენი საეთერო. მანას კიდევ ერთი საქმიანები, ძალიან საინტერესო მარლეტას ისტორია, დათქვით. მანას კიდევ ძალიან ბევრ სხვა ისტორიას უკვე ნახავთ მის პირად ბლოგზე, რომელიც BMG-ზეა საქმიანების სახით განთავსებული. მამლის ყილზე უკვე ფეხზე დგებიან, ესე იგი გათენდა. არც 10 უნდათ, არც კალენდარი, არც იციან რა დღე არ არის რიცხვია, იციან გაზაფხული, ზაფხული, შემოდგომა, ზამთარი და საქმე. ერთჩვენიერ დღეს სოფლის ცხოვრებაზე გაცვალეს თბილისური კომფორტი, ამერიკა, ევროპა, მხატვრობა, არქიტექტურა, ყველაფერი ის, რაც წინა ცხოვრებაში იყო, შეცვალეს, რაც გაწერილი და აწყობილი ჰქონდათ. თბილისი გავცვალე რა, თუ თბილისი მაპატიებს, მაგრამ თუ თბილისი მაპატიებს, თლიანად თბილისი გავცვალე. არაფერს არ უნდა შეუშინდე. ეს მართლა ძალიან ბევრი დადებითის მომტანია. ჩემთვის, ჩემი პირადად, ჩემი შვილებისთვის, ეს არის უბრალოდ გარდატეხა მოხდა ჩვენში. ჩვენ ისეთი რაღაცა ძალიან ჩაკირული ციკლი დავარღვიეთ. ანუ წინასწარ გაწერილი ცხოვრების წესი გადავტეხეთ 180 გრადუსით არის შეცვლილი. თბილისთან შედარებით აი აბსოლუტურად. და უკვე ამოვარდი ამ თბილისური იმიდან და ძალიან კმაყოფილი ვარ თბილისში რომ ჩავდივარ ტურისტით ვითვალე. გოგონა ფილუი და ნეილონის ნაძვის თბილისში ყველაზე პოპულარული გოგო იყო. კინო, ცხენოსნობა, სამხატვრო აკადემია, როცა მის ცხოვრებაში ლეო გაჩნდა და ის ლეოს ცხოვრებაში თბილისთან ყველა გზა მოჭრეს. ეხლა მანდა გაჩვენო ის ხედი, რამაც გადაწყვიტა ჩვენი ცხოვრების ეს გადაწყვეტილება, რამაც მიგვაღებია. როგორც კი მე და ლეოს გზები გადაიკვეთა, პირველი რაც უთხარი არის, რომ წამოდი წავიდეთ და სხვაგან დავსახლდეთ. და ერთი წამიც არა გაუწევია რაღაც, აი კი შეკითხვაც არ დაუსვოს. წავიდეთ. და თელავთან ახლოს სოფელ შალაურში გადასახლდნენ. სახლიც გამართეს და დროშაც აღმართეს. ეს მილი რო დავაყენეთ, ზემოდან რაღაცის ხონდა დამთავრებულიყო და თელოსანთან მივიტანე და ბურთი მინდოდა რა, რა ქვია არ ვიცი, მაგრამ დეტალს ამ მინაში. და საკმაოდ გაკვირვებული იყო, რადგინდაო და ოთხარი დროშისთვის მეთქი, დროშა უნდა ავწიოთ და რატომღაც გადაწყვიტა, რომ პიონერთა ბანაკს აკეთებთ, რა. ბანაკი არა, მაგრამ თხის ფერმა და ყველის პატარა ქარხანა ჩადგეს. იყო ძიების წლებიც, რესტორანი, ცხენები, ღორები, გათმები, პატარა ვენახიც, ბოსტანიც. მე მიხვდა, რომ მთელი ენერგია ერთისკენ უნდა მიემართათ. სოფელში სანახევროდ გაკეთებული არაფერი ვარგა. ის ერთი კი ყველი აღმოჩნდა. მალე შალაურში მათ 5 კაცია შემადგენლობა შვეიცარიელი ქალბატონი 25 ლიტრიანი მეწველი მარლეტა შეემატა. ერთხელაც აღმოაჩინეს, რომ ყველგან რძე იყო და საშუალად მეზობელ თინიკოს უხმეს. პირველი ყველი ამოიყვანეს და ყველით გადაცემა ბოლოს საქმეთ იქცა. იქამდე რომ ლეომ პროფესია შეიცვალა. ახმეტაში დავამთავრე იმისი ყველის გადამზადების რაღაცა კურსები იყო გაეროს დაფინანსებული. მერე დავამთავრე კოლეჯი თელავში პროფესიული გადამზადების კოლეჯები რო არის. პრინციპში გამომადგა, მაგრამ ძირითადი რაც იმას ვქენი, რაც ვიცი, არის წიგნები, ინტერნეტი და გამოცდილება.
შვეიცარიელი მარლეტა ლიტველმა ზაანენის თხებმა ჩაანაცვლეს. ყველაზე კარგ მეწოლებად ითვლებიან სრული ინფორმაცია, როგორი ცხიმიანობა აქვს მათრძეს, რამდენ სიწვევიან ზამთარში, ზაფხულში, თივაზე, ბალახზე და მაკეობისას. იმედი გვაქვს, რომ სადღაც ავალთ 30-მდე დღეში, 25-დან 30-მდე. რაც ჩვენი ზომის წარმოებისთვის, ეხლა რო გითხრა, რომ ეს გადასარევია და არ ვისურვებდი, რომ მეტი გქონოდა, მაგრამ საკმარისი. თხას ფეხის აკნევა ძროხაზე მეტად ეხერხება. რძის შესრუტვა იცის. თურცეს ბოლომდე არ ჩამოწველი მასტიტი გაუჩნდება. აპარატით უფრო მარტივია, ამბობს სოფო და წველას ამთავრებს. ეხლა გავუკეთე დეზინფექცია. ნახე როგორ ჯიუტია. რამდენიმე თვის წინ მიბარებული თხები დაიბრუნეს და სახელოსნო ფერმად იქცა. არადა ძველი პროფესიების გახსენებას აპირებდნენ. 15 მეწველი და ერთიც პატარა ვაცი ყავთ. ისო ფერმა და ქარხანა აღსეახლოსა ყველს კიდევ უფრო აკეთილ შოპილებს. ხარისხი ყველაზე მნიშვნელოვანია. ერთ დროს ეგზოტიკური გადაცემა სერიოზულ საქმედ იქცა. ასე გახდა ცხოვრება საქმე და სიამოვნება. გართობის და მხოლოდ სიამოვნების სფეროს გაცდა ეს ყველაფერია ჩვენ. ცხოვრება, საქმე, სიამოვნებაც აქ არის. მალე პირველი კლიენტები მუდმივი პარტნიორები გახდნენ. რესტორნები, მაღაზიები, სასტუმროები. მარლეტა ძროხის და თხის ყველის რამდენიმე სახეობას თავაზობს მათ. ბაზარი მეცაც ითხოვს და წარმოების გაზდას გეგმავენ. ჩამონათვალშია აშმელო, შალაურას თხის ყველი, შელო. ყველი პაპრიკით, ნახშირით. პირობები და სტანდარტი დაცულია. მუდმივი 12-13 გრადუსი და მაღალი ტენიანობა 85-დან 90-მდე. სოფო ლეომ ზუსტად იციან, რომ მხოლოდ შრომით, ინტერესით და საქმის სიყვარულით შეიძლება ეს ყველაფერი შემოსავლიანიც გახადონ. ეს დროს თვითონაც ხომ ყველაფერი ნულიდან დაიწყეს. 100,000 ლარის გაცდენილია ბრუნვა საკმაოდ. კარგია, რომ მაგალითად ყველის წარმოება გათავისუფლებულია დღგ-დან და ეგ გადასახადებს, ნუ ძალიან იმას გვიშვება. არა, საკმაოდ ისეთი შემოსავლიანი არის. როცა სოფლად გადმოვიდნენ, არ იცოდნენ, საიდან უნდა დაეწყოთ. ოჯახი არც ისე პატარა იყო, შესაბამისად პასუხისგებლობაც. საქმე იმ თანხით წამოიწყეს თბილისის გაყიდული სახლიდან რომ შემორჩათ. წარუმატებლობაც იყო, მაგრამ ყველა გაკვეთილი აღმოჩნდა. არასდროს უფიქრია თბილისში დაბრუნება. სოფო შვილები ჩალაურელი ამერიკელები არიან, მიდიან და ისევ ბრუნდებიან. სამყაროს კი ინტერნეტით ეკონტაქტებიან. ჩემი ქალიშვილი მარიამი უბრალოდ აქედან ცოცხალი თავით ფეხს არ იცვლის. ბავშვებს ნამდვილად მივეცით რაღაცა ალტერნატიული მაგალითი. იდეები უკვე შვილებისგანაც მოდის. ახლა მშენებლობაა. ძველ თავდაში მალე მარიამი ბიბლიოთეკას გახსნის. ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება. განსაკუთრებით ადგილობრივებს ელოდებიან. ზემოთ გალერეა და მამის ნახატები იქნება. სრულიად ახალ სივრცეს ქმნიან. შეძლებენ დასვენებას, მუსიკის მოსმენას, აქ იქნება მამაჩემის ნახატების გალერეა. ეს იქნება ნამდვილი ტიპიური აგროტურიზმის, როგორ გითხრა, მაგალითი. ოღონდ ცოტა სხვა პეცით და ელემენტები. როცა ჩამოთოს, ბუხარს რომ დაადებს და წინ დათოვლი კავკასიონს გახედავს, სხვა მუზაც ეწევა. კულინარიას მიუბრუნდება. ეს მისი კიდევ ერთი დიდი გადაცემაა. საკუთარ რეცეპტებს აკინწავს, ოღონდ ეს იქნება კერძის შექმნის თავგადასავალი და ზუსტად იცის, რომ წიგნში არც ერთი საბჭოური კერძი, კოტლეტი, ომლეტი არ იქნება. სამაგიეროდ იქნება შალაურას ფონძიუ, სახელდახელოდ რომ გაამზადა საკუთარი ყველი და ეზოში დაკრეფილი როზმარინით. ეს არის მარლეტას ყველის ფონძიუ. შალაურობა. თვეები ისე გადის, რომ თბილისში არ ჩადის. არადა ყველა დარწმუნებული იყო, რომ სოფო და ლეო პირველივე ზამთრის შემდეგ თბილისში გამოიქცეოდნენ. ყველაფერი სხვანაირად მოხდა და ასე გრძელდება სოფო ლეოს პასტორალი უკვე მე-10 წელია.
ახალი და განსხვავებული ინოვაციური კულტურული პლატფორმა ახალი აღმოჩენებისათვის, შემოქმედი და საინტერესო ადამიანებისთვის, თავგადასავლების მოყვარული პიროვნებებისათვის, სწავლის, დასვენების და გართობის თუ უბრალოდ სოციალიზაციის მსურველებისათვის თუ რომელიმე აქ ჩამოთვლილი კრიტერიუმით თქვენი თავის იდენტიფიცირება მოახდენთ, ან სულაც გინდათ რომ ამ ადამიანებს შეხვდეთ, მას შინ მისამართი შემიძლია ეთერიდან გიგანახოთ. პეტრიაშვილის ქუჩის ნომერ 1-ში, ღვინის ქარხანა ნომერ 1-ში დღეს საღამოს თავისუფლების ქარხნის კონცეფციის პრეზენტაცია შედგება. პლატფორმა თანამშრომლებისათვის და თანამშრომლობისათვის ყველა დაინტერესებულ ადამიანს იწვევს, თუმცა ამასაც თავისი კრიტერიუმები აქვს. მათზეც და სამალო გეგმებზეც იდეის ერთ-ერთი ავტორი და თავისუფლების ქარხნის დამფუძნებელი სანდრო კაკულია გაგვიზიარებს. დანარჩენ დეტალებს სანდრო, მოგესალმები, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, გამარჯობა. ქარხანა ძალიან სხვა რაღაცებთან ასოცირდება, მაგრამ რისი ქარხნის შექმნა გინდათ, მოდი ჯერ ეს მოგვიყავი. ანუ ქარხანა გარდა რაღაცა წარმოებისა და დანადგარებისა, ასევე ასოცირდება ფართო მასშტაბებთან, რაღაცა დიდთან და თუნდაც წარმოებასთან, რაღაც ეს წარმოება შეიძლება იყოს არა რაღაც ძალიან ფიზიკური რა. შეიძლება იყოს მაგალითად ინტელექტუალური წარმოებაც, ხო? შეიძლება იყოს შემოქმედებითი წარმოება. ჩვენ შემთხვევაში თავისუფლების ქარხანა სწორედ ესეთია, არამატერიალური წარმოების კონცეფციაზე დაფუძნებული ქარხანა იქნება, სადაც ჩვენ ვეცდებით რომ შევუქმნათ ადამიანებს ისეთი თავისუფალი გარემო, რომ აი ამ პირობითად ქარხნიდან ქარხანაში შემოსულები და ქარხნიდან გასულები გახდნენ ბევრად უფრო თავისუფლები. ეს თავისუფლება როგორც შემოქმედებითი, ისე ვთქვათ, საგანმანათლებლო, ანუ კიდევ აი თქვა ცოტა მოგვიანებით უკვე შეგვიძლია ვილაპარაკოთ კონკრეტულად სფეროებზე, მაგრამ ამოცანა ეგ არის, ჩვენ აღზარდოთ რაღაც აი სამჭედლო როგორიც არის, ხო? ანუ შევუქმნათ ეს პირობები და ქარხნიდან გასული პროექტები, ადამიანები, რომლებიც ამ პროექტებზე იმუშავებენ, ჩვენი დახმარებით და აი ამ კრიტერიუმების პირობებში გახდნენ ბევრად უფრო თავისუფლები. ანუ იდეების ქარხანაც იქნება. ზუსტად, ხო, ანუ იდეების ქარხნიდან დაწყებული, აღსრულებით დამთავრებული. იცით როგორი არის, თქვა ძალიან მოდი კონცეფციაზე მოგვიყავ უფრო მეტი, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ადამიანი მეგულება ისეთი, ვინც არ იცის რა ხდება ღვინის ქარხანა ნომერ 1-ში, იმიტომ რომ იქ ძალიან განსხვავებული გარემო არის, ძალიან ბევრი მიმართულების ადამიანების ინტერესის დაკმაყოფილება შეუძლია და ბევრი სტუმრის მასპინძლობა, მაგრამ ჩვენ არ გულისხმობთ ახლა მხოლოდ სტუმარ მასპინძლობის თემას, ძალიან ბევრი თქვათ მიმართულება ჩამოთვალე შენ. რას აპირებთ, რას აკეთებთ, სად აპირებთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა ხდება იქ. ნამდვილად ღვინის ქარხანა 2014 წლიდან დღემდე ღვინის ქარხანამ და ამ ტერიტორიამ ზოგადად მართლა მოახერხა ის რომ დაემტკიცებინა თბილისელებისთვის, თბილისის სტუმრებისთვის, უცხოელი ტურისტებისთვის, რომ ეს ქართული სტუმართმასპინძლობა ეგრეთ წოდებულ ქმედებაში მართლა ძალიან კარგად გამოიხატება და ძალიან ბევრი ადამიანისთვის საღამოს საწავიდეთ პეტრიაშვილზე ღვინის ქარხანაში. თუმცა ჩვენი ამოცანა ახლა არის, რომ ადამიანებმა აქ მხოლოდ საჭმელად, გასართობად, მუსიკის მოსასმენად არ იარონ, არამედ დღის განმავლობაში უფრო მეტად დაუტვირთოთ და რაც ყველაზე მთავარია, შევქმნათ ისეთი პროექტები, რომ ისინი უფრო თქვათ მეტ დროს ატარებდნენ აქ ქმნიდნენ რაღაცებს და ნუ ლანჩის დრო თუ მოვა ან საღამოს ივახშმო კიდევაც. ის ადამიანები, მე ვთქვი რომ კონკრეტული კრიტერიუმები არსებობს იმისთვის, რომ თავისუფლების ქარხანაში მოხვდნენ ადამიანები და რომ მოხვდებიან რა ხდება შემდეგ, ვინ შეიძლება მოხვდეს და მე რა ხდება. ესე იგი, ჯერ პირველ რიგში მინდა თქვა, რომ ანუ ჩვენ აი თავისუფლების ქარხნის საფუძველი ერთი ადამიანი ვინმე არ არის, მაგალითად მე, ხო? ანუ ჩემს უკან ძალიან ბევრი ადამიანია და კიდევ უფრო მეტი შემოგვიერთდება. ჩვენი გვინდა ასე პოზიციონირება, რომ გუშინ მქონდა რაღაც შეხვედრა, შიდა შეხვედრა და იქ ითქვა, რომ მოდი ხმარებიდან ამოვიღოთ სიტყვა მე და სულ ვიხმაროთ ჩვენ. ჩვენ აი ამ ძალიან თავისუფალი ადამიანების გარეშე მართლა არაფერი არ გამომივიდა. თქვენ გითხოთ რომ დავუბრუნდე, კრიტერიუმებზე მუშაობა ამ თვეში დასრულდება. მოგეგმავთ რომ თვის ბოლოს
უკვე იქნება სტრატეგიული დოკუმენტი, სადაც დეტალურად იქნება გაწერილი პროცედურები და ასე შემდეგ, გვექნება ძალიან საინტერესო და ძალიან ეგეთი ძლიერი ვებ პორტალი, სადაც ონლაინ განაცხადის ფორმით შესაძლებელი იქნება, რომ ადამიანმა შემოიტანონ განაცხადი. გვაქვს რამდენიმე ძირითადი მიმართულება, როგორიც არის მაგალითად საგანმანათლებლო მიმართულება იქნება ასევე კულტურის და ხელოვნების არტ მიმართულება, იქნება ურბანული და არქიტექტურული მიმართულება, ასევე გარემოს დაცვითი მიმართულება და რა თქმა უნდა ღვინის მიმართულება. ყველა მიმართულებას ზედამხედველობას ბჭყალებში გაუწევენ ძალიან ცნობილი ამ სფეროში ცნობილი ადამიანები, სფეროს ექსპერტები, რომლებისგანაც ჩვენ დავაკომპლექტებთ ეგრეთ წოდებულ რაღაც მინი საბჭოებს, ვეძახით თემატურ ბორდებს და ისინი გადაწყვეტენ რომელი პროექტი დააფინანსონ, ანუ ჩვენ გვინდა რომ რაღაც ჩვენ კი არ ვიყოთ ჩართულები ან თქვათ ამ ტერიტორიის მფლობელები ან დამფუძნებლები, არამედ ისევ ამ სფეროს ექსპერტებმა და ამ სფეროში მოღვაწე ადამიანებმა გადაწყვეტენ. ფონდიც იქნება ცალკე, რომელიც დააფინანსებს ამ პროექტებს. ვქნით ასევე თავისუფლების ფონდს, რომელიც აი პირდაპირ მოახდენს ასეთი პროექტების დაფინანსებას. ჩვენი და კრიტერიუმი, ნომერ პირველი კრიტერიუმი არის ის, რომ აქ უნდა შეიქმნას ისეთი ტიპის სიკეთეები, რომლებიც წაადგება საზოგადოებას. ანუ უბრალოდ გამოფენისთვის კი არა, ან უბრალოდ წიგნის გამოცემისთვის კი არა. აღმოჩენებისთვის, ოღონდ აუცილებლად უნდა ამით ისარგებლონ ეგრეთ წოდებულმა community-მ, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ, ხო? ანუ ქალაქის, უბნის და რეგიონის და ქვეყნის მასშტაბით. და ყველაზე მთავარი კრიტერიუმი კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არის თავისუფლება. ჩვენ გვინდა რომ აქ შემოვიდნენ და აქედან გავიდნენ კიდევ უფრო თავისუფალი ადამიანები. ორი პატარა კითხვა მაქვს. ერთი, ვინ არის ეს ჩვენ? ხო. ეს ჩვენ არის ამ ეტაპზე ვარ მე ჩემს ძალიან მაგარ პროფესიონალურ მარკეტინგის და ღონისძიებების მართვის გუნდთან ერთად და ასევე რაც ყველაზე მთავარია მე ეს იდეა აი როგორც იდეა როდესაც სიმართლე რო გითხრათ აი ძალიან დიდი ხანია კულტურასთან შეხება მაგრამ და აი სულ მინდოდა რომ აი სად ხდება ეგეთი რაღაცეები აი ცალკე უნდა ეძებო რაღაც პროექტი ვიღაცას უნდა იცნობდე მიხვიდე და თხოვო რომ აი ესეთი იდეა მაქვს და ხوار შეგიძლია რომ დამეხმარო აი რაღაც ცენტრალიზირებული ისეთი რომ იცოდე ერთი მისამართი აქამდე არ იყო და მე მინდა მივმართო ადამიანებს რომლებიც რაღაცას ქმნიან აი ნებისმიერს მათ შორის ლექტორებს რომელსაც შეუძლიათ ვორქშოპები გააკეთონ ან ლექციების ციკლი ხო სხვადასხვა სფეროს პროფესიონალებს ვისაც უნდა უბრალოდ რომ გაუზიაროს გამოცდილება და შეიძლება საერთოდ აი რაღაც უფასო ვორქშოპების და ლექციების ციკლი მე რომ მივედი აქ თვითონ ტერიტორიის მფლობელებს რომ გავესაუბრო მივხვდი რომ აი თითქოს ეს ადამიანებიც რაღაც ისინი ბიზნესმენები კი არ არიან ანუ ადამიანები არიან რაღაც ხელოვნებასთან და კულტურასთან და მოწადინებულები რომ მართლა აი სრულიად ყველანაირი კომერციული ინტერესის გარეშე ადამიანებისთვის შექმნან მისცენ შესაძლებლობები. ეს ქარხანა აშენა დავით სარაჯიშვილმა. ანუ ჩვენთვის 1896 წელს წარმოიდგინე და ეს ადამიანი დავით სარაჯიშვილი იცით მათ შორის Forbes-ს ბევრჯერ დაუწერია იმდენად მაგარი მეცენატი იყო იმ დროდან მოყოლებული რომ აი დღესაც კი გვაკვირებს მის მიერ გაკეთებული საქმეები და გვინდა რომ რაღაცით დავით სარაჯიშვილს დღეს იქნება მაგაზე ლაპარაკი დათო ტურაშვილი მოყვება ჩვენი ინფორმაციით ქონდა აი რაღაც ჩანაფიქრის დონეზე უნდოდა ხო რომ აი ის ხო უშვებდა ახალგაზრდებს უცხოეთში სასწავლებლად აფინანსებდა მას ქონდა განზრახული რომ აი ეს ტერიტორია გამხდარიყო ასეთი კირა და შეიძლება ითქვას რომ ჩვენ დღეს ერთგვარ რაღაცა მემკვიდრეობის კი არა ანდერძის დანაბარების შემსრულებლები გავხდით ამ პროექტით. და ამით პრინციპში მეორე კითხვასაც გაეცი პასუხი დღეს რა მოხდება, მაგრამ მაინც დრო და ადგილი დავასუსტოთ. ადგილი თავშივე ვთქვით და ვისთვის არის კარიღია. ესე იგი ჩვენ გვექნება ორი პრეზენტაცია. დღეს არის პირველი პრეზენტაცია, სადაც პრინციპების დონეზე მოვყვებით აი ამ ყველაფერზე უფრო დეტალურად, მათ შორის როგორი აი ამ ბორდებზე ვილაპარაკებთ. კიდევ ერთი პროექტი რო გვინდა მთელი ქვეყნის გარშემო თავისუფლების მინივენს ვარქმევთ, სადაც
ჩავსხლებით ბევრ საინტერესო ადამიანთან ერთად მოვივლით დიდ ქალაქებს, სადაც ვეცდებით რომ გავიტანოთ ეს იდეა, თავისუფლების იდეა და დავაპატიჟოთ რეგიონიდან სტუდენტები, გავასწროთ პროექტი. ასევე კიდევ ერთი მინდა რომ დავაანონსო, ჯერ ვფიქრობდი რომ მეთქვა თუ არა, მაგრამ ვინც ვერ მოვა იმისთვის ვიტყვი და ძალიან პატარაზე დავაანონსებ, რომ ძალიან დიდი ხნის ოცნება იყო, ალბათ ბევრისთვის და სტუმარი რო ჩამოგდით, ვინმეს რო ეკითხა რომ აი ამ ღვინის ქვეყანაში და მის დედაქალაქში ნეტავ ღვინის მუზეუმი არსებობს და ვაზის მუზეუმი, არ არსებობს. ამიტომ დღეს ჩვენ ასევე დავაანონსებთ, გავაკეთებთ პატარა პრეზენტაციას, რომ სად თუ არა ღვინის ქარხანაში, რა თქმა უნდა და ქალაქის ცენტრში უნდა არსებობდეს ღვინის მუზეუმი და ჩვენ ამ პროექტზე უკვე დავიწყებთ მუშაობას და დღეს გვექნება აი ცოტა ზოგადი საუბარი, გვეყოლება რაღაც რაოდენობა სტუმრების, ხოლო მთელი თვის განმავლობაში აი ამ დიდ გრძელვადიანი განვითარების გეგმაზე მუშაობის დასრულების შემდეგ ჩვენ დაახლოებით ვფიქრობთ, რომ ეს მოხდება ამ თვის ბოლოს, მაქსიმუმ დეკემბრის დასაწყისში უკვე გვექნება უფრო ფართომასშტაბიანი შეხვედრა ბევრი ადამიანისთვის, თუმცა დღევანდელი ივენთი ღია არის, შეუძლიათ რომ დაესწრონ ადამიანები, მოვიდნენ, მოგვისმინონ, მე ვნახავენ და კიდევ ერთი რაღაცა, მე მინდა რომ მოვუწოდო ყველას, რომ ძალიან მალე ჩვენ როდესაც ჩაუშვებთ ჩვენს ვებ პორტალს უკვე ყველა შეიძლება რომ თავისი ნაწილი იდეის, შეთავაზების, პროექტის, აი ამ ყველაფრის გამოგზავნის გარდა რაღაცა კონტრიბუცია შემოიტანოს და ჩვენ გვინდა რომ მარტო ჩვენ კი არ ვაკეთოთ და ყველას გქონდეს საშუალება რომ ჩაერთოს მათ შორის ამ. ანუ თავისუფლების ქარხანა თუ არ იქნება თავისუფალი სივრცე, რომ სხვა არა უნდა იყოს. ხო, გარდა იმ სტრატეგიისა, რომელიც გექნება, იქნება ღიაობის პრინციპი აგებული და შეიძლება შეიცვალოს. სუპერ ღიაობა. ბევრი თემა დასტარტო და ანონსო და დარწმუნებული რომ ბევრჯერ მოგვიწევს შეხვედრა და ბევრ საინტერესოს მოუყვებით ჩვენს მაყურებელს. დღეს ღვინის ქარხანა ნომერ 1-ში პეტრიაშვილზე ძალიან საინტერესო ამბები იწყება და იქ კიდევ ბევრის დასაწყისს მოგიყვებიან. მადლობა სანდრო შენ ამ ყველაფრისათვის. სანდრო კაკულიას თავისუფლების ქარხანა ნომერ 1-ის ერთ-ერთ დამფუძნებელს მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. მცირე სარეკლამო პაუზა გქონდება და დაგიბრუნდებით ძალიან მალე. მასტრიხტის მენეჯმენტის სკოლისა და ბიზნეს და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის ერთობლივი პროგრამის დახმარებით აგროტურიზმის მიმართულებით 10 დღიანმა პროექტმა აიღო სათავე, რომელიც ანტრეპრენორული და ინოვაციური მიმართულებით იქნება აქცენტირებული. პროგრამის პრეზენტაციას ლევან თაღიაშვილი დაესწრო და მის სიუჟეტში ვნახავთ თუ ვინ არიან მისი მონაწილეები და პროექტის ავტორები. მასტრიხტის მენეჯმენტის სკოლის 10 დღიანმა კურსმა ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტთან ერთად სტარტი უკვე აიღო. კურსის ძირითადი მიზანი აგროტურიზმის, ანტრეპრენორული კულტურისა და ინოვაციების განვითარება და მათი ერთმანეთთან დაკავშირება იქნება. პრეზენტაციას საქართველოში ჰოლანდიის ელჩიც დაესწრო და მასტრიხტის მენეჯმენტის სკოლის პროგრამის მონაწილეებს სრული მხარდაჭერა გამოუცხადა. მისი თქმით, ჰოლანდიას აგროტურიზმის მიმართულებით დიდი გამოცდილება აქვს, რისი გაზიარებაც საქართველოსთვის მნიშვნელოვანი იქნება. Silicon Valley თბილისში გუშინ დავაანონსეთ საქართველოს სამეწარმეო კალენდარი, რომელიც გულისხმობს მეწარმეობის მხარდაჭერას და ხელშეწყობას მთელი რიგი მიმართულებებით, მათ შორის აგროკულტურაში, აგროსფეროში. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მასტრიხტის მენეჯმენტის სკოლის ტიპის პარტნიორი ყავს, საერთაშორისო პარტნიორი, რომელსაც ძალიან მაღალ რეიტინგული და საინტერესო პროგრამა აქვს, შეთავაზებული არა მხოლოდ საქართველოს ტერიტორიაზე მცხოვრები ბენეფიციარებისთვის, არამედ რეგიონული ბენეფიციარებისთვის, რომელიც 10 დღის განმავლობაში ისწავლიან ამ სფეროში უახლეს ტექნოლოგიურ მიღწევებს, იმ ინოვაციურ გადაწყვეტილებებს, რომელიც მათ დაეხმარებათ, რომ საერთაშორისო ბაზარზე ქონდეთ წარმატებული ბიზნესი. კურსში მონაწილეობის სურვილი ჯამში 20-მდე დარგში ჩართულმა ადამიანმა გამოთქვა, რომელთაგან თითქმის ნახევარი რეგიონის ქვეყნების წარმომადგენლები არიან. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, რადგან ის აგრარულ სექტორში ანტრეპრენორული კულტურის დამკვიდრებას ემსახურება. ეს დარგი ჰოლანდიაში ძალიან განვითარებულია და ჩვენ მსოფლიოში მეორე უმსხვილესი მწარმოებელი ვართ. ძალიან გვიხარია, რომ ამ გამოცდილებას გიზიარებთ. თქვენი ენთუზიაზმი და პოტენციალი ნამდვილად ხაზგასასმელია. მონაწილეებს საშუალება ექნებათ ადგილზე ნახონ თუ როგორ მიმდინარეობს მოვლის პროცესი, დაამუშავონ თეორიული საკითხები და გამოიყენონ ის საკუთარ პრაქტიკაში.
ეს პროგრამა განსაკუთრებით კურსდამთავრებულ და დარგში ჩართულ ადამიანებს გამოადგებათ. მაასტრიხტის მენეჯმენტის სკოლა ძალიან მოხარულია, რომ ამ პროექტს საქართველოში ვახორციელებთ. აქ სოფლის მეურნეობაში ძალიან ბევრი საინტერესო პროცესი მიმდინარეობს. იქნება ეს ტექნოლოგიების განვითარება თუ კულტურული მემკვიდრეობის განახლება. სასიხარულოა, რომ ჩვენი მონაწილეები, როგორც ქართველები, ასევე უცხოელებიც არიან. მზად ვართ მომავალი 10 დღის განმავლობაში ახალი შესაძლებლობები გავუზიაროთ ნებისმიერ მათგანს. პროექტი ჯერჯერობით სატესტო რეჟიმშია და დიდი ალბათობით მომავალში რეგიონებშიც გაფართოვდება, რადგან ტექნოლოგიებისა და ინოვაციების მხარდაჭერა აგრარულ სექტორს განსაკუთრებით სჭირდება. ლევან თაღიაშვილიმ განაგზობს თემას საუბარს, რომელიც თომას მასიძებს ლევან დილომშვიდობის კიდევ ერთხელ უნივერსიტეტმა საკუთარი ერთწლიანი გეგმა ფართო საზოგადოებას უკვე გააცნო, როგორც მისი რექტორი ნინო ენუქიძე გვიყვება, სტუდენტებს და ზოგადად ახალგაზრდა მეწარმეებს გარანტირებულად ექნებათ შესაძლებლობა განავითარონ საკუთარი ბიზნესი, მიიღონ დაფინანსება, შეხვდნენ უცხოელ პარტნიორებს, გაიღრმონ განათლება და ასე შემდეგ. უფრო კონკრეტულად, რას გულისხმობს დაგეგმილი ღონისძიებები და როგორ შეძლებთ მასში მონაწილეობის მიღებას, თავად ნინო ენუქიძე გვეტყვის დილომშვიდობის, მადლობა რომ გვეწვიეთ. როგორც ვიცი, გეგმა არის ერთწლიანი. რა ტიპის ღონისძიებებს მოიცავს, რომელიც დაეხმარება ახალგაზრდა მეწარმეებს, რომ განავითარონ საკუთარი ბიზნესი? Silicon Valley თბილისის დაფუძნების იდეა სწორედ ის იყო, რომ სამეწარმეო ეკოსისტემის მხარდაჭერა მომხდარიყო ქვეყანაში. ამ მიმართულებით მეოთხე წელიწადია ფუნქციონირებს ეს სივრცე და ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი მის ცენტრში და მთელი რიგი ღონისძიებები დაიგეგმა, პროგრამები განხორციელდა და მივიღეთ ძალიან საინტერესო შედეგები. წელს მივედით იმ გეგმამდე, რომელიც ჩამოვაყალიბეთ დაახლოებით 300 სხვადასხვა მეწარმეს ურთიერთობის შემდეგ. ეს იყო საკმაოდ მსხვილი მასშტაბური კვლევა, რომლის ფარგლებშიც გამოიკვეთა რა მიმართულებებით, რა სექტორებში და რა ტიპის კომპეტენციაში ჭირდებათ მეწარმეებს დახმარება. ჩვენ გავაკეთეთ კალენდარი, სადაც მონიშნული არის დაწყებული სტარტაპების bootcamp-დან, რომელიც ყველაზე მარტივი ფორმით ინოვაციური იდეის გენერირებას შეიძლება ემსახურებოდეს დასრულებული გლობალური სტარტაპ ფონდის სესიებით, რომელიც ინვესტორების წინაშე იმართებოდა, რომლის ერთი მოდულიც უკვე ჩატარდა საქართველოში, გააერთიანა რამოდენიმე უცხოელი ინვესტორი და საკმაოდ წარმატებით ქართულმა მეწარმეებმა მიიღეს დაფინანსება. ვფიქრობთ, რომ მთელი ეს ციკლი ღია იქნება არა მხოლოდ ჩვენი სტუდენტებისთვის, არამედ ყველა ბენეფიციარისთვის, საქართველოს ტერიტორიაზე მცხოვრები ყველა მეწარმესთვის, ვისაც აინტერესებს ან კონსულტაციები, ან წვდომა ფინანსებთან, ან კვლევა და განვითარებაში მხარდაჭერა, ან ცოდნის გაღრმავება, საერთაშორისო პარტნიორობის მოძიება და მრავალი სხვა. აი, რამდენიმე მნიშვნელოვანი აქცენტი დასვით და ზოგადად ბოლო პერიოდში ხშირად საუბრობთ ხოლმე ფინანსებთან ხელმისაწვდომაზე. ეს არის ერთ-ერთი მთავარი აქცენტი, როდესაც სტარტაპებზე ვსაუბრობთ. გამოვყოთ რამდენიმე მნიშვნელოვანი აქცენტი, რომელიც წელს გაკეთდება BTU-ს მხრიდან, დარჩება თუ არა ეს კვლავ ფინანსებზე ხელმისაწვდომობა თუ სხვა მიმართულებითაც იაქტიურებთ, ანუ განსაკუთრებით რას მიექცევა იმისთვის, რომ ქართულ მეწარმეთა წვდომა ფინანსებთან იყოს უზრუნველყოფილი მაქსიმალურად, ამაში უნივერსიტეტის როლი არის ძალიან მაღალი. ჩვენ გვყავს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული პარტნიორი, ჰენლის ბიზნესის სკოლა, რომლის მეწარმეობის ცენტრთან ერთად ახალ სამეწარმეო ცენტრს ვაფუძნებთ უკვე რამოდენიმე კვირაში. ამ ცენტრის ფუნქციონირება იწყება სწორედ კვლევით, რომელიც ემსახურება წვდომას, ემსახურება იმას, თუ როგორ უნდა იყოს მაქსიმალურად შეთავაზებული მეწარმეთათვის წვდომა ფინანსებთან და აქ არ ვგულისხმობთ მხოლოდ თქვათ საბანკო ურთიერთობაში მხარდაჭერას, იმიტომ რომ სესხის აღებას, ვინაიდან სტარტაპისთვის ფინანსებზე წვდომა არის ძალიან მრავალფეროვანი მსოფლიოში, მაგრამ საქართველოში პირველ რიგში გვინდა რომ იდენტიფიცირება გავაკეთოთ, სად არის პრობლემა და შემდეგ უკვე კონკრეტულ ფონდებს, დონორ ორგანიზაციებს, საერთაშორისო ორგანიზაციებს და ადგილობრივსაც angel ინვესტორებს მათ შორის შევხვდეთ და ერთიანი სისტემა შევიმუშაოთ, რომელიც გაუხსნის მეწარმეებს წვდომას ფინანსებთან დამატებითი ხარჯების, რთული პროცედურების თავიდან აცილებით. ანუ წელსაც ერთ-ერთი მთავარი მიმართულება იქნება ფინანსებთან ხელმისაწვდომობა, იმისათვის რომ სტარტაპებმა განავითარონ საკუთარი იდეები. მოდი შევაჯამოთ გასული წელი, რამდენად მოახერხეს შანშან თქვენმა სტუდენტებმა ფინანსებზე ხელმისაწვდომობა, ინვესტორების მოძიება და ყველაზე წარმატებულები სად ვიყავით შარშან?
სხვადასხვა თქვენი ტელევიზიით თქვენი ეთერით საკმაოდ ბევრჯერ გაშუქდა. კიდევ ბევრს გავაშუქებთ აუცილებლად. ჩვენი სტუდენტების მიერ წარმატებით შექმნილი სტარტაპების ისტორიები, ეს არის სწორედ ის სტარტაპები, რომელიც ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში შეიქმნა გასულ წელს და რომლებიც წელს ძალიან წარმატებით ახორციელებენ უკვე საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობას. აღსანიშნავი არის ის, რომ გლობალური სტარტაპ ფონდი, რომელიც მაისში დაფუძნდა და რომელსაც პირველი სესია უკვე განახორციელა, იყო საქართველოსთვის უპრეცედენტო შემთხვევა, ვინაიდან ჯერჯერობით ძალიან დიდი აქცენტი კეთდება და დატვირთვა, ასე ვთქვათ, მიდის საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოზე, რომელიც სახელმწიფო ერთეული არის და რომელიც სამეწარმეო ეკოსისტემის მხარდაჭერისთვის ცენტრალური ღერძი იყო. ყველაზე მსხვილი მხარდაჭერა კი, ჩვენ გვინდა რომ კერძო სექტორმა აიღოს ეს ფუნქცია და აი ეს სოციალურ-ეკონომიკური განვითარება ამ მიმართულებით იყოს ეს პასუხისმგებლობა იყოს არა მხოლოდ სახელმწიფოს მხარეს, არამედ კერძო სექტორის მხარესაც და ინდუსტრიასთან კავშირდა აი ამ სტარტაპების თქვათ მათი იდეების დონეზე მხარდაჭერა და მათი კომერციალიზაციის მხარდაჭერა აი სრული ციკლი შეთავაზებული იყო Silicon Valley თბილისში. იმასაც დავაანონსებ, რომ გლობალური სტარტაპ ფონდის ვინაიდან ფონდის შედეგები და ეს ინვესტორებთან შეხვედრის სესია იყო საკმაოდ წარმატებული, გაჩნდა ინტერესი საკმაოდ დიდი ჯგუფისგან ინვესტორების მხრიდან, რომ საქართველოს ტერიტორიაზე მომუშავე მეწარმეებისთვის გაიმართოს შემდეგი სესია, რომელიც უკვე რამდენიმე შარშან დაახლოებით რამდენმას თუ გვაქვს დაახლოებით თუ შეგვიძლია ვთქვათ, რამდენმა სტარტაპმა მოიპოვა იმ ფონდიდან დაფინანსება? შარშან არა, მაისში რეგისტრირებული იყო 100 სტარტაპი, რომელთაგან 11 სტარტაპი იქნა შერჩეული ინვესტორებთან შეხვედრისთვის. ყველაზე მსხვილი პორტფელი, რომელიც დაკომპლექტდა ამ ურთიერთობის ფარგლებში, ეს არის 1,300,000 ლარის ღირებულების ინვესტიცია, ჯერ არ ვაანონსებთ რომელი სტარტაპი არის, მაგრამ ეს არის საქართველოს ტერიტორიაზე უპრეცედენტო ინვესტირება. კი, კი. იმიტომ რომ ჯიტას გრანტი არ მხოლოდ 100,000 ლარს მოიცავს, მეორეც არის ხადი 650,000 ლარი. გლობალური სტარტაპ ფონდის დაფუძნების პარტნიორი იყო ასევე ჯიტა და მათ აქვს თანადაფინანსების პროგრამა, რომლის ფარგლებშიც ინვესტორები თანამშრომლობდნენ ამ პროექტის ფარგლებში და საბოლოო შედეგებს მალე გაგაცნობ. თუმცა ის შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის უდიდესი ინვესტიცია, რომელიც უცხოური ინვესტიცია, რომელიც მოზიდული იქნა საქართველოში და ეს გვაძლევს იმ თავდაჯერებულობას, რომ ვთქვათ, რომ სწორ გზაზე ვართ და უნდა განვიხილოთ. სანამ რუბრიკას დავაანონსებთ ჩვენს ერთობლის, მანამდე გასვლის პროგრამებზე და ახალ მიმართულებებზეც მინდა რომ ორიოდე სიტყვი ვთქვათ, რას გეგმავს სამომავლოდ ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი ახალ მიმართულებებზე და გასვლის პროგრამებზე? ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში ძალიან მალე დავაანონსებთ რამოდენიმე საერთაშორისო პარტნიორთან ერთად, უცხოურ საკმაოდ მაღალ რეიტინგულ უნივერსიტეტებთან ერთად ერთობლივ პროგრამებს, რომელიც იქნება IT-ის მიმართულებით სამაგისტრო საფეხურზე განხორციელებული. ჯერჯერობით ხოლმე ბიზნესის სამაგისტრო საფეხურზე ჯერჯერობით ბიზნესის პროგრამა გვაქვს, დაგვემატება IT-ის პროგრამა, დაგვემატება სადოქტორო პროგრამა ასევე ტექნოლოგიების მიმართულებით, დაგვემატება მეწარმეობის მიმართულებით საბაკალავრო პროგრამა, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე არ ხორციელდება არც ერთ უნივერსიტეტში და ჩვენი უნივერსიტეტი იქნება პირველი, ვინც ამ პროგრამას დაანონსებს ერთ-ერთ ბრიტანელ პარტნიორ უნივერსიტეტთან ერთად. რომ აღარაფერი ვთქვა იმ გაცვლით პროგრამებზე, რომელიც უკვე არსებობს და ევროპის ძალიან ბევრ უნივერსიტეტთან უკვე ფუნქციონირებს. ორიოდე სიტყვით ვეტყვი მაყურებელს ახალი რუბრიკის შესახებ. ყოველ ხუთშაბათს თქვენ გექნებათ შესაძლებლობა გაიცნოთ ერთ სტარტაპს, რომელიც მიიღებს სრულ მხარდაჭერას ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტისგან. უთხრათ მაყურებელს, რამდენად მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის მათი გაცნობა, არა მხოლოდ მათი პროდუქტის პოპულარიზაციისთვის, არამედ ინვესტორების კუთხითაც. ჩვენ არაერთხელ გქონია შემთხვევა, როდესაც პირდაპირ ეთერის შემდეგ მოუკითხავთ ბიზნესმენებს და მათი საკონტაქტო ინფორმაცია მოუთხოვიათ. ამის მნიშვნელობასაც რომ გავუსვათ ხაზი, მათ პოპულარიზაციას რამხელა როლი ენიჭება? მე ვიტყოდი, რომ სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს ნებისმიერი სტარტაპისთვის იმ კავშირებს და ქსელს, რომელთანაც მას შეუძლია კომუნიკაცია და გავრცობა იმ იდეების, ინოვაციური იდეების, რომელიც გააჩნიათ. ამიტომ
სატელევიზიო სივრცის დათმობა იმისთვის, რომ ახალგაზრდა ინოვაციური სტარტაპებისთვის იყოს ერთგვარი პლატფორმა, რომელიც დაეხმარება მათ არა მხოლოდ ინვესტორების მოძიებაში, არამედ პოტენციური პარტნიორების, მომხმარებლების და ასე შემდეგ, თქვა, კვლევა და განვითარებაში პარტნიორების მოძიებაში. ახალ ინვესტორები არ ეგულისხმება. ეს არის სტრატეგიული მნიშვნელობის. რა თქმა უნდა და ამიტომ ვუსურვებ წარმატებას ყველა იმ სტარტაპს, რომელიც თქვენთან ერთად გააშუქებს თავს. ჩვენი მხრიდან მაქსიმალური მხარდაჭერა აქვთ და მომავალში საოცრად ეკნება და წარმატებები თქვენ და ჩვენს რუბრიკას ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი ნინო ენოქიძე იყო ჩვენთან სტუმრად. ევანგელოდებით ყოველ კვირას მტაცილად საინტერესო ამბებით და ახალი სტარტაპებით, იდეებით, რომელიც დარწმუნებული მაყურებელს იქნება ძალიან საინტერესო, мотиваციის მიმცემი და გასაზიარებელი იმისათვის, რომ მათ თავად შექმნან სიახლეები, რომელიც მათთვის და ზოგადად ქვეყნის ეკონომიკისთვის მნიშვნელოვან წვრილს წარმოადგენს. მადლობა ნინო ენოქიძეს ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორის მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. ვიდრე ხალხთან ნინოს გავაცილებ, მცირე სარეკლამო პაუზას გიტოვებთ თქვენ და დაგებრუნდებით ძალიან მალე. სამშენებლო და სამედიცინო ნარჩენების უკანონოდ განთავსებაზე ჯარიმები რამდენჯერმე იზრდება. შესაბამისი ცვლილებების პროექტი თბილისის მერია მოამზადა, რომელიც უახლოეს პერიოდში საკანონმდებლო ორგანოს უნდა წარედგინოს. დედაქალაქის მერიის ინფორმაციით 9 თვეში სხვადასხვა ტიპის სამშენებლო დარღვევების გამო 1000-ზე მეტი ოქმია გამოწერილი. როგორ აფასებს ბიზნესი განკვეთრებულ ჯარიმებს? ამაზე გუშინ ინფორმაცია თათია ჩაფიჩაძე მოიკითხა. მათ პოზიციას დღეს რესპონდენტთან აუცილებლად გავაჟღერებთ. ვისაუბრებთ თბილისის მერიის ზედამხედველობის საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელთან ბატონ გიორგი ბაგრატიონთან და სწორედ მისგან მოვისმენთ შეფასებებს ამ ცვლილებთან დაკავშირებით. თეთია მოგესალმებით და მივესალმებით შესტუმარს. დილა მშვიდობისა, კიდევ ერთხელ მადლობა ბატონ გიორგის სტუმრობისთვის. 9 თვეში ეს არის 1000 გამოწერილი ოქმი და 19 მილიონი ლარის ჯარიმა, რომელიც უპრეცედენტოდ აფასებს ბიზნესს და აცხადებენ, რომ ამ დრომდე ასეთი ტიპის რაოდენობის ჯარიმებს ადგილი არ ქონია. მინდა რომ მკითხოთ, როგორია ტენდენცია თუ შევადარებთ მიმდინარე წლის 9 თვეს გაზრდილი ჯარიმების პირობებში და შევადარებთ გასული წლის 9 თვეს, რამდენად გაიზარდა ან შემცირდა დაჯარიმებულთა რიცხვი? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო მიმართულებაა სამშენებლო კუთხით კონტროლი, რომელიც ყოფილ ზედამხედველობის სამსახურს მუნიციპალურ ინსპექციას აქ მის დებულები და კანონით მონიჭებული ჩვენ სამსახურის შემოდის კონტროლი ზოგადად შეავლის პროცესის, ასევე გუშინ დაანონსდა სახიფათო ნარჩენებთან დაკავშირებით და სამშენებლო ნარჩენებთან დაკავშირებით ჯარიმების გაზრდა, ჯერ მოდით მშენებლობის ნაწილზე ვისაუბროთ და შემდეგ უკვე ვისაუბროთ სამშენებლო და სახიფათო ნარჩენებთან დაკავშირებით თუ რა ცვლილებებს გეკმოთ. რაც შეეხება მშენებლობის კუთხით კონტროლს ეს ამ სამსახურს ჰქონდა ყოველთვის და ჩვენ 2018 წლის მარტში უკვე მივიღეთ გაზრდილი ჯარიმები სხვადასხვა მიმართულებით. ეს არის როგორც პროექტის დარღვევა კლასების მიხედვით მესამე მეოთხე კლასთან დაკავშირებით სამშენებლო ობიექტებზე, უსაფრთხოების ნაწილში, რომელიც 10 ჯერ გაიზარდა და 3000 მაგრამ გახდა 30000 ლარი, ასევე შეჩერების დადგენილებას როცა გამოსცემს სამსახური და არ დაემორჩილებიან 5000 ლარი და 50000 ლარი გახდა ჯარიმა და ჩვენ ეს მიმართულებით შაშარო დავიწყეთ და დავგეგმეთ ცვლილებები წელსაც მიმდინარე პროცესი იყო ყველა იმ მიმართულებით, რომელიც ჩვენ სამსახურს ევალება რა აკონტროლოს. დიახ, 1000-ზე მეტ ოქროია საუბარი. ეს შეიძლება 3 წილად გადავანაწილოთ, როგორც პროექტის დარღვევის მშენებლობა 1, რაზეც არის დაწყილი ჯარიმები, ახლობით 400-მდეა ოქმი, ასევე უნებართვო მშენებლობა, როცა ადამიანები სახელმწიფო მიწაზე ან თვითონ ნებართვო მშენებლობაზე უნებართვოდ ან სართულს დააშენებენ, რაღაცა მსგავს ქმედება ჩაიდენ, რომელიც უკვე უნებართვოდ ითვლება და ასევე კერძო მიწაზეც არ აქვს მნიშვნელობა და ასე უსაფრთხოების ზონე. ყველაზე მეტი ჯარიმა რაზე იწერება აქედან? ანუ ამათაც სტატისტიკურად თანაბარ წილია დაახლოებით 30-40% შეიძლება გადავანაწილოთ სამეზე ერთად, ხო. რა თქმა უნდა, არის უნებართვო მშენებლობის პროექტის დარღვევაზე უფრო მეტი და უსაფრთხოებაზე არის დაახლოებით პროექტის დარღვევაზე რაც იყო დაწყილი, რა თქმა უნდა, იგივე ოდენობის. ესე დაახლოებით 30% წილით შეგვიძლია გადავანაწილოთ იმ 1000 ჯარიმაში. იქნება გამომდინარე, რა თქმა უნდა, თანხა წელს უფრო მეტია, იქნება გამომდინარე, რომ გითხარით 10 ჯერ გაიზარდა და 4 ჯერ და 5 ჯერ გაიზარდა. სპეციალურად ვიკითხე, რომ თანხობრივად რა თქმა უნდა გაზრდილი. რაოდენობრივად არ არის დიდი ცვლილება, იქნება გამომდინარე, რომ ჩვენი სამსახურის ვალდებულება იყო მანამდე დღესაც და მომავალშიც, რომ სამშენებლო პროცესს დავაკონტროლოთ, რაც მეტი მშენებლობა იქნება, რა თქმა უნდა, მეტი დარღვევა გვექნება, რაც მეტი უნებართვო მშენებლობა დაიწყება, მეტი დარღვევა გვექნება. ეს არის ადამიანებზე დამოკიდებული, რაც შეიძლება მოწესრიგებულად მიმდინარე სამშენებლო პროცესი.
ბიზნესის დამოკიდებულება. ჩვენ გუშინ როცა ვესაუბრეთ რამდენიმე წარმომადგენელს აცხადებენ, რომ თავადაც ზრუნავენ მეტნაკლებად და უფრო მეტ ყურადღებას აქცევენ, ვიდრე მცირედი ჯარიმების პირობებში, როდესაც რაღაც კომპანიების გარკვეულ წარმომადგენლებს უღირდათ ჯარიმის გადახდა, ვიდრე მოწესრიგება. დღეს თუ შეინიშნება ეს ტენდენცია, რომ უფრო მეტად მოწესრიგებული ხვდებიან, ვიდრე აქამდე იყო. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის დღეს როგორც სამსახურის ხელმძღვანელისთვის კენეთში ყოფნა და კიდე ერთხელ მინდა დეველოპერებს და სამშობლო კომპანიებს კიდე ერთხელ უთხრა, რომ ჩვენი თავარი მიდგომა არ არის ჯარიმის წერა და ჩვენ იმის არ გაგვიზრდია ჯარიმები როგორც ქალაქის მერე მახსენდა რომ ჩვენ ჯარი მოვწერო ჯარიმისთვის ეს იმისთვის გავაკეთე და შევიტანეთ ცვლილება რომ მოწესრიგდეს ეს ყველაფერი იქნება გამომდინარე რომ ბოლოს მივდივარ ძალიან ცუდ შედეგამდე უსაფრთხოების ნაწილს რაც შეეხება ძალიან საკონტროლო და მნიშვნელოვანია ეს მიმართულება იქნება გამომდინარე რომ იქ დასაქმებული ადამიანებზე არის ეს ყველაფერი და მათ შეეხება ჩემნაგებს და იცით თუ რამდენი ცუდი შემთხვევა ჰქონდა და დამთავრდა ძალიან ცუდად ხო დღესაც მინდა თქვენი ეთერი გავამეორო და ყველა სამშობლო კომპანიას და დეველოპერს უთხრა რომ მაქსიმალურად მიაქციონ ყურადღება და ყავდეთ მათ თითო ადამიანი რომელიც სერტიფიცირებული იქნება და გადამზადებული იქნება ტრეინინგებული იქნება უსაფრთხოების კუთხე და უნდა იცოდეს და აკონტროლოს რა თქმა უნდა იქ დასაქმებული ადამიანები და ამას არის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქედან გამომდინარე ამას უნდა მიაქციონ ყურადღება ასევე რაც შეეხება მშენებლობის პროცესში როცა პროექტი არსებობს და მიმდინარეობს მშენებლობა თქმა უნდა მაქსიმალურად აიცოთ რომ არ უნდა დაარღვიონ ის პროექტი არ უნდა გადაუხდიონ პროექტს შეინიშნება ძალიან ბევრი კომპანია ამ მიმართულებით ძალიან კარგად მოყვება და გვეთანამშრომლება იმიტომ რომ გვაქვს ჩვენ ქალაქში ობიექტები რომლებიც მართლა დაცულია ჩვენი კუთხით რასაც ჩვენ ვთხოვთ და არც არაფერ დიდს ავთხოვთ ეს არის მთავრობის დადგენილება სადაც არის გაწერილი ყველაფერი და მინიმალურად ვთხოვთ იმას რომ იყოს მოწესრიგებული იქ არსებული მოთხოვნები იქნება გამომდინარე რომ კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა უნდა გაუთხილოთ ადამიანების სიცოცხლეს რამდენად არის ადეკვატური მოთხოვნები მე მესმის რომ ყველაფერი რა თქმა უნდა უსაფრთხოებას როცა ეხება საკითხი და ასე შემდეგ არავინ არ ვდაობთ და აუცილებელი მაგრამ აი ჩვენ ორიოდე კვირის წინ ყავდა სტუმრად ირაკლი როსტომაშვილი რომელიც აცხადებდა რომ ერთ-ერთი ახალი რეგულაციის თანახმად სამშობლო კომპანიებზე აუცილებელია რომ იყვნენ ეგრეთ წოდებული ალმების დამჭერები რომლებიც უნდა გადამზადდნენ თვენახევრის განმავლობაში ამაში გადაიხადონ ფული და აქ ამ დროის განმავლობაში უნდა იყოს სამუშაოები გაჩერებული იმიტომ რომ ესეც რაღაცა სტანდარტებში ჩდება აი რამდენად თქვა დალაგებულია ეს ყველაფერი ისე რომ შედეგზე იყოს ორიენტირებული და არ თქვა ბიზნესის დაზარალებაზეც რაღაცა სამუშაოების გაჩერებაზე ეს ყველაფერი კოორდინაციაში რამდენად მოდის ერთმანეთთან რომ არც ერთი მხარე არ იყოს კიდე ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა და გავიმეორო რომ ჩვენი მოთხოვნები რომელიც არის სამშენებლო მიმართულებით და უსაფრთხოებასთან დაკავშირებული დამიჯერეთ პრაქტიკაში რომ ვინათ ერთი გასვლითი გავაკეთო და განახებთ თუ რას ვთხოვთ ჩვენ და შეგვიძლია რომ სამშენებლო ობიექტზე ვისაუბროთ ამ თემაზე სადაც მოწესრიგებულია და გაკეთებულია ყველაფერი თვითონ შეხედავ და მაყურებელი შეხედავს არაფერს ისეც არ ვითხოვთ ჩვენ რომელიც არის შეუძლებელი რაც შეეხება თქვენ რასაც საუბრობთ ეს არის ჯანდაცვის სამინისტროს არსებული შრომის ინსპექცია და ეკონომიკის სამინისტროს არსებული ზედამხედველო სამსახური ჩვენ ვისთან ერთადაც გავაკეთეთ ეგრეთ წოდებული დავარქვათ შეთანხმდა სამხრივი მემორანდუმი დაიდო და ქალაქში დავიწყეთ ობიექტების არჩევით გადამოწყვეტა რომელსაც ჯანდაცვის სამინისტრო გვაწვიდა სიას და მივდიოდით იმ ობიექტებზე დღეში 5-დან 6 ობიექტს ვამოწმდით სადაც შევედით ჩვენ სამივე სამსახურმა მოვთხოვეთ ის აუცილებლობები რომელიც მათ უნდა ჰქონდეთ მოწესრიგებული სამშობლო მოედანზე ძალიან ბევრი ობიექტი დაჯანებდა მაგრამ კარგია რომ არსებობენ ობიექტები ამ ჩვენი ეგრეთ წოდებული რეიდების დროს როცა ჩვენ წავედით ქალაქის მასშტაბით და ვირჩევდით თითო რაიონში თითო ობიექტს ისეთი ობიექტები დავსვათ რაც ყველაფერი მოწესრიგებული იყო და არც ჩვენ სტრუქტურას არ დაჭირებდა ჩვენ სამსახურებს განმეორებითი შემოწმებას რამდენ ხანში ახორციელებს მე თუ კი დაჯარიმდა პირველ ჯერზე ბრაბა დაეცლებათ ასე ჩვენ სამსახურს მონიჭებული აქვს ესეთი უფლება რომ ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ დროს ნებისმიერ ობიექტზე შევიდეთ და გადავამოწმოთ ჩვენ ამის უფლება გვაქვს დელეგირებული გვაქვს აქედან გამომდინარე ჩვენ ყოველდღიურად ვახორციელებთ ინსპექტირებას მნიშვნელობა არ აქვს ეს ობიექტი ერთი კვირის წინ ერთი თვის წინ 10 დღის წინ თუ თუნდაც რამდენიმე დღის წინ გადავამოწმოთ ჩვენი სამსახურის პრიორიტეტია მშენებლობის პროცესის კონტროლი აქედან გამომდინარე ჩვენ ვალდებულები ვართ და ყოველდღიურად ვახორციელებთ ინსპექტირებას რა თქმა უნდა ჩვენ საჩივარზე საჩივრის საფუძველზე გავდივართ ობიექტების გადასამოწმება და ასევე ცხელი ხაზის საფუძველზე გავდივართ და ჩვენი სამსახური ყოველდღიურად ახორციელებს როგორც ის ორი სამსახური რომელიც ვახსენე ვისთან ამის რესურსი არსებობს ფუძმერიაში ყოველდღიურ რეჟიმში ძალიან ბევრი მშენებლობაა თბილისში ჩვენ სამსახურზე მე გეტყვით ჩვენი სამსახურის ცვლილება მოხდა ალბათ გეხსოვებათ 150 ადამიანი მუშაობდა უკვე 350 ადამიანზე ავედით კიდევ ვიმატებთ ადამიანებს სხვადასხვა მიმართულებები მომატება და მე ინსპექტირების კუთხით ნამდვილად შემიძლია ვთქვა რომ შედეგი ჩვენი სამსახურის იმდენად კარგია რომ ყოველდღიურად ჩვენ ვახერხებთ
თითო რაიონში ობიექტების გადამოწმება. ჩვენ და 5 რაიონი განყოფილება, ანუ დაყოფილი გვაქვს ესე 10 რაიონი ხო არის ქალაქში და ისა სამგორი კლანი ნაძალდა ვაკისაბუთო და ყველგან ყავს ჩვენი განყოფილებები, ყველა ყავს 4-4 ავტომობილი, დაახლოებით 2 ადამიანი ჯგუფში რომელიც ზია მანქანების და ჩათვალეთ რომ 24 ან კიდე ყავს ლანდშაფტი მიმული ამაზე ხელმძღვანელებს რო გამოწვეთ და დაახლოებით 24 ავტომობილით ვახერხებთ ყოველდღიურად კონტროლს ქალაქის მასშტაბით სამშენებლო და ხელმძღვანელების კუთხით. ხდება შემთხვევით შერჩევის პრინციპითაც ხდება შემოსულთა კი როგორც გითხარით, დიახ, როგორც გითხარით, ყოველდღიური ინსპექტირებით საჭირო და ცხელი ხაზი საფუძვლად თუნდაც გადამოწმებით. მათი წილი ვინც ვერ მოყვებათ ასე ვთქვათ და ვერ აკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, ერთხელ დაჯარიმდნენ, მეორეჯერაც იგივე სიტუაცია და ვთქვათ, ეს რამდენჯერ ითვალისწინებს ჯარიმას და საბოლოოდ ვთქვათ საქმიანობის შეჩერება როდის იქნება? კი ბატონო, აგიხსნით პროცესს, ჩვენ როცა ობიექტზე შევდივართ, ესეც კანონი გვაქვს მონიჭებული. ჩვენ გავაკეთეთ ცვლილება, როცა შევიტანეთ ერთ თუ უკან დაუბრუნდები, როცა ცვლილება შევიტანეთ და გავზარდეთ ჯარიმები, მანამდე ჩვენი სამსახური ახორციელებდა ესე შემოწმებას, რომ შედიოდა პროექტსაც ამოწმებდა და უსაფრთხოებასაც ერთად ამოწმებდა და ერთი მითითებით, ერთი შემოწმების აქტი დაგვეთქვა, რომ ესეც გამოუწევს, ეს ჩვენ ეს გავყავით. ცალკე შეგვიძლია ჩვენ უსაფრთხოების ნაწილს შემოწმება განვახორციელოთ, თუ უსაფრთხოების ნაწილი დარღვეულია, გვაქვს უფლება რომ შეჩერების დადგენილება გამოვიტანოთ, რომელიც თუ დაარღვევენ 50000 ლარიანი ჯარიმა და პირდაპირ უსაფრთხოებას 20 წელს ეს არის 30000 ლარიანი ჯარიმა, დღეს გაზრდილი ჯარიმებით, ხო და ამის შემდეგ შეგვიძლია პროექტი ცალკე შევამოწმოთ, თუ პროექტის დარღვევა იმას კიდე ცალკე მითითება გავცეთ. აქედან გამომდინარე, გავამარტივეთ მიდგომა სამსახურისთვის, რა თქმა უნდა, რომ თუ უსაფრთხოება დარღვეულია, ჩვენ წერ ჯარიმას და ერთ დღეში გამოგვაქვს შეჩერების დადგენილება, სანამ არ მოაწესრიგებს უსაფრთხოებას, მანამდე არ უძეთ უფლებას რომ განახორციელონ და ბოლოს მინდა რომ ასე ვაკითხოთ, როგორ იქნება პოლიტიკა მერიის სამომავლოდ და ასე ვთქვათ ამ მიმართულებით, უნდა ველოდოთ კიდე თუ არა კიდევ გამკაცრებას და გაზრდას ჯარიმებისაც, გუშინაც ვიხილეთ რომ რაღაც კონკრეტულ მიმართულებებზე ასევე იზრდება, როგორი იქნება სამომავლოდ მიდგომა. თუ გვაქვს დრო ჩავერთვები გუშინდელ თემაზე და რაღაც მარტივად ვეცდები რომ ჩვენს მაყურებელს აუხსნათ თუ რა სახის ცვლილებებზე საუბარი, მე როგორც გითხარით, ჩვენ დავიწყეთ ყველა მიმართულების კონტროლი და დავიწყეთ ყველა მიმართულებებთან დაკავშირებული ჯარიმების ცვლილებები, რომელსაც ჩვენ პარლამენტთან ერთად განვახორციელებთ და კიდევ აპირებთ განხორციელებას, რაზეც გუშინ იყო საუბარი. ეს არის სამშენებლო ნარჩენი, რომელიც რა თქმა უნდა მშენებლობას ეხება, იმიტომ რომ როცა მიწის სამუშაოებს ახორციელებს კომპანია, ჯერ პირველი განახორციელებს მიწის სამუშაოები და შემდეგ იწყება მშენებლობა, ხო? ამ მიმართულებით ვზდით ჯარიმებს და საკმარისად დიდი ჯარიმები იქნება, რა თქმა უნდა, ახოთ პარლამენტთან ერთად როგორ მივიღებთ ამ ცვლილებებს, ცვლილებები მზარდა გვაქვს უკვე პროექტი, რომელსაც ახალმოყოლში გადავაგზავნით პარლამენტში და ასევე სამედიცინო სახებათა ნარჩენი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, იქიდან გამომდინარე, რომ დღეს არსებულ კლინიკებს, სამავთყოფოებს და სამედიცინო დაწესებულებს ვალდებულება აქვთ, რომ თუ რამე სამედიცინო ნარჩენი იქნება, აუცილებლად უნდა ეს მოაქციონ ისეთ კონტეინერს, რომელიც უნდა წავიდეს და ამის უტილიზაცია მოხდეს და ამის განადგურება მოხდეს და არანაირ შემთხვევაში არ შეიძლება ჩვეულებრივ ნაგამშეყრე კონტეინერებში მისდე განთავსება. იქნება გამომდინარე, რომ იცით ფილსერვის ჯგუფი ახორციელებს თბილისში კონტეინერების გადაადგილებას, ანუ ნარჩენის ამოღებას და მასზე რა ქვია, ნაგავსაყრელზე წაღებას და არ შეიძლება რომ ადამიანებს თუნდაც კონტეინერის გასუფთავების დროს თუ გადმოყრის დროს დახვდეთ სახიფათო ნარჩენი. აქედან გამომდინარე, ჩვენ ამ მიმართულებითაც ძალიან მკაცრები გავხდებით, როგორც ნაიბის ჯარიმების კუთხით, ასევე ჩვენ გადავამოწმეთ ძალიან ბევრი სამავთყოფო წინათვეში და ძალიან ბევრი კლინიკა და დავწერეთ ძალიან ანუ არაკეთილს ნებისმიერად ხდება მათ ძალიან ბევრი ობიექტზე დავწერეთ ჯარიმა და თქვენ წარმოიდგინეთ, როცა ჩვენ ამას პოულობ, ჩვენ თანამშრომლობას ვუხდებათ ამის პონა ქექვა ეგრეთ წოდებულად ნახვა კონტეინერში არის თუ არა და შემდეგ უკვე კონკრეტულ ობიექტზე შეპისე იქნება ფიზიკური თუ იურიდიული მნიშვნელობა არა, ვერი ჯარიმის გამოწერა და აქედან გავდივარ, ეხლა გეგმავთ რომ თბილისერვისთან ერთად კონტეინერი, რომლებიც დაალაგებულია გარეთ სამედიცინო დაწესებულებებიდან, ყველას ვაქსიმოთ ვეცდებით რომ მათ ტერიტორიაზე განვათავსოთ, იმიტომ რომ იდენტიფიცირება მარტივად მოხდეს, ქუჩიდან არ შევა არავინა შიდა ტერიტორიაზე არ ჩააგდებს სამედიცინო ნარჩენს. აქედან გამომდინარე, აქ ამ მიმართულებითაც ძალიან მკაცრები ვიქნებით. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიორგი ბაგრატიანს სტუმრობისთვის და მე მგონი ამით ვასრულებთ კიდევაც დღევანდელ დილას. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი.
მადლობა თათიას და მის სტუმარს საინტერესო საუბრისათვის. დარწმუნებული ვარ, რომ დეველოპერებისთვის არ მხოლოდ მათთვის ყველა ეს საკითხი იქნება გასათვალისწინებელი და ამ თემებზე გავაგრძელებთ ჩვენ რა თქმა უნდა მსჯელობას მათთან ერთად უახლოეს მომავალში. დღეს საქმიანობას ნამდვილად ვასრულებთ. გიორგი ბაგრატიანთან და თათი ჩაკდასთან ერთად ბედნიერ დღეს გისურვებთ. წინ გელოდებათ საქმის კურსის ეთერები ბექაბაც გადაცემასთან ერთად და მუდმივად განახლებადი ამბები BM წერტილი ჯიზე.